ბედნიერი 19 ოქტომბრის დილა ყველას ბიზნესმედია საქართველოს გუნდი ცხადია ტელეპირველზე იწყებს თქვენთვის მოუწყებლობას, იწყებს საქმიანად, იწყებს საქმიანი დილით და ჩემს კოლეგებთან ერთად შევეცდებით დილიდან ვიზრუნო თქვენს საქმიან განწყობაზე. იმედია ეს გამოგდის. არის ამის დასტურის სიმპტომები, მადლობა ყველა ჩვენს პარტნიორს, რომელიც მხარს უჭერს საქმიან პროექტებს ტელეპირველზე და თანამშრომლობს ჩვენთან. იმედია პროდუქტი, რომელსაც ჩვენ ვამზადებთ, იმსახურებს თქვენს ყურადღებას. ამის დასტურია, რომ ეხლა თქვენი სატელევიზიო თუ სხვადასხვა კომპიუტერული და ტექნიკური საშუალებები, იქნება ეს YouTube-ზე, Facebook-ზე თუ სხვა მიმართულებით მომართული არის ჩვენს არხზე. ამასობაში კი Forbes-ი მორიგ რეიტინგს აქვეყნებს ამჯერად არ ვეხებით შემოსავლებს და სიმდიდრეს არც ცალკეული ბიზნესებისა და არც კომპანიებისა თუ მათი მეპატრონეების. ზაზა აბაშიძემ იცნობთ ეს მოაზროვნეს, რომელიც ჩვენი კოლეგა, პარტნიორი, საქმიანი დილის თანაწამყვანია, ქართული Forbes-ისთვის სოფლიოს ყველაზე ახალგაზრდა ლიდერების ათეულს კრავს. ინსპირაცია დიდი ალბათობით ყოველ შემთხვევაში გახდა ავსტრიის საპარლამენტო არჩევნებში კონსერვატიული სახალხო პარტიის გამარჯვება. 31 წლის სებასტიან კურცი სოფლიოს ყველაზე ახალგაზრდა ლიდერია. ამ დრომდე კურცი საგარეო საქმეთა მინისტრის პოსტს იკავებდა. სულ მალე იგი პრემიერ-მინისტრის სავარძლიდან მოუწევს ავსტრიის მართვა. აი თავაზობთ ახლა სოფლიოს ყველაზე ახალგაზრდა ლიდერების ტოპ-ათეულს, როგორც მოგახსენეთ, სებასტიან კურცი 31 წლის ავსტრიის პირველი პირი გახდება. მეორე ადგილზე გახლავთ ენრიკო კარტონი, იგი სან-მარინოს პირველი პირია, თუმცა სან-მარინოსთან მიმართებაში უნდა გითხრათ, რომ სან-მარინოს სახელმწიფოს ორი მეთაური ყავს, რომელსაც არჩევნების საფუძველზე ირჩევენ და ამაზე ცოტა მოგვიანებით. მესამე ადგილს იკავებს ყველასათვის დასამახსოვრებელი პერსონაჟი კიმ ჩენ ინი, იგი ჩრდილოეთ კორეის პირველი პირი გახლავთ, თუმცა აქ გარკვეული სხვაობა არის მონაცემებში, როგორც ამბობენ სხვადასხვა წყაროები და ძირითადად ეს წყარო მეზობელი სამხრეთ კორეის სადაზვერვო სამსახურია. კიმ ჩენ ინი არა 1984 წელს, არამედ რეალურად 1993 წელს არის დაბადებული. თუმცა ამ თემასაც მე დაუბრუნდებით. მეოთხეზე ტამიმ ბინ ჰამად ალთანია, კატარის პირველი პირი 37 წლისაა. ბუტანის პირველი პირი ჯიგმე ვანგჩუკი 27 წლის გახლავთ და იგი აგერ ჩემო ბატონო მეხუთე ადგილს იკავებს. ირლანდიის პირველი პირი ლეო ვარდაკარია, იგი 38 წლის გახლავთ და საკმაოდ წარმატებულ სახელმწიფოს ხელმძღვანელობს. სალეხ ალ-სამადი, იემენის პირველი პირი 38 წლის არის. ალბათ გაგებული გაქვთ მის შესახებ, თუ არა და აგერ გაგაცნობთ, 39 წლის იური რატას, რომელიც ესტონეთის პირველი პირია, 39 წლის გახლავთ იური და დაპირებული სან-მარინოს მეორე ხელმძღვანელი პირი არც ეს არის 40 გადაშორებული მატეო ფიორინი 39 წლის არის და როგორც გითხარით ენრიკე კარატონთან ერთად ის ხელმძღვანელობს სან-მარინოს 39 წლის მატეო ფიორინი. ათეულს კი კრავს ემანუელ მაკრონი, ყველაზე ცნობილი საფრანგეთის პირველი პირი, რომელიც ევროპის ერთ-ერთ აღიარებულ ლიდერადაც არის უკვე წარმოდგენილი და როგორც მოგახსენეთ, ათეული შეკრა სწორედ მან და იმის გამო, რომ იგი 39 წლის არის. ვიცი, რომ ბევრს დაწყდა გული, რომ აქ ვერ მოხდა კანადის და სხვა ქვეყნების პირველი პირები, რომელიც განსაკუთრებით ქართველი ბანოვანების სიმპათიებით სარგებლობენ, მაგრამ რა უყოთ. ჩვენც არ იყოს, ისინიც 40 წელს გადაშორებულნი არიან. როგორც მოგახსენეთ, სან-მარინოს სახელმწიფოს ორი მეთაური ყავს, რომლებიც არჩევნების საფუძველზე ირჩევა, ხოლო დათქმა, რაც ამ რეიტინგთან დაკავშირებით არის ჩრდილოეთ კორეის პირველ პირთან მიმართებაში გახლავთ ის, რომ კიმ ჩენ ინი, რომელსაც უწერია, რომ 1992 წლის 8 იანვარს არის დაბადებული, არაო სამხრეთ კორეის სადაზვერვო სამსახური იძახის, ეს მცდარი ინფორმაცია და კიმ ჩენ ინის რეალური დაბადების თარიღი 1993 წელია, ანუ ჩრდილოეთ კორეის ბირთვული საშიშროების მამამთავარი ერთ წელიწადს იმატებს. რა მიზეზით არ ვიცი, ყველა ტრამპს აშინებს ამით.
ამასობაში სავალუტო ფონდი პროგნოზს აახლებს, გუშინ დავიწყეთ ამაზე საუბარი გალტენ-ტაგარტის ანალიტიკოსთან ევა ბოჭორიშვილთან, საქართველოს მერცულ მოსახლეზე მთლიანი შიდა პროდუქტით აზერბაიჯანს გადაუს, რომ 2017 წლის მაჩვენებელი საქართველოს შემთხვევაში 4120 დოლარია, აზერბაიჯანი კი 4100 დოლარზეა, სომხეთის მთლიანი შიდა პროდუქტი ერთსულ მოსახლეზე 3690 დოლარზე კორექტირდება. 2018 წლის საპროგნოზო მაჩვენებლით კი საქართველოს მთლიანი შიდა პროდუქტი ერთსულ მოსახლეზე 4530 დოლარს მიაღწევს. აზერბაიჯანის კი დაკორექტირდება 4440-ზე. სომხეთი 2018 წლისთვის სავალუტო ფონდის მონაცემებით 3850 დოლარის ფარგლებში იქნება. ქვეყნის მოსახლეობის შემოსავლის დონეს გამოხატავს წლის განმავლობაში ერთი მოსახლის მიერ მიღებული საშუალო შემოსავალი, ერთ მოსახლეზე შემოსავალს სხვადასხვა ინდიკატორი ზომავენ და ყველა ამ ინდიკატორს თავისი გამოყენების არეალი აქვს. როდესაც ერთ მოსახლეზე შემოსავალს ზომავთ იმ მიზნით, რომ შემდეგ სხვადასხვა ქვეყნების მაჩვენებელი ერთმანეთს შევადაროთ, ამ დროს მყიდველობითი უნარის პარიტეტით PPP-ზეა საუბარი, დათვლილი ერთ მოსახლეზე შემოსავლის იდეაში გამოყენება ყველაზე გამართლებულია. მყიდველობითი უნარის პარიტეტი გამორიცხავს ქვეყნებს შორის ფასების დონის სხვაობას, კეთდება დაშვება, რომ 1 დოლარს ყველა ქვეყანაში თანაბარი მყიდველობითი უნარი აქვს. მყიდველობითი უნარის გათვალისწინებით 2017 წელს ერთ მოსახლეზე შემოსავალი ყველაზე მეტად იზრდება ლიბიაში, ან გაიზრდება 3524 დოლარით, შემდეგ მოდის ლუქსემბურგი, ზრდა 3450 დოლარით და ირლანდია 3357 დოლარით. ქვეყნების ჩამონათვალის 10-დან 9 მაღალშემოსავლიანი ქვეყანაა. ეს კი იმაზე მიანიშნებს, რომ მიუხედავად იმისა, რომ მაღალშემოსავლიანი ქვეყნების ეკონომიკა პროცენტულად სწრაფად აღარ იზრდება, უკვე დაფიქსირებული მაღალი შემოსავლების საბაზისო ეფექტისა და მოსახლეობის კლების ან შედარებით დაბალი ტემპით ზრდის გამო ერთ მოსახლეზე რეალური შემოსავალი ამ ქვეყნებში უფრო მეტად იზრდება, ვიდრე განვითარებად ქვეყნებში. 2017 წელს შემოსავალი ყველაზე მეტად ეკვატორულ გვინეაში შემცირდება 3120 დოლარით, შემდეგ მოდის ქუვეითი და ვენესუელა. აქ ქუვეითზე მოდის 2208 და ვენესუელაზე 1628 დოლარი. კიდევ ერთხელ ვამბობ, მართალია საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგნოზით სამხრეთ კავკასიის სახელმწიფოებს შორის საქართველოს ლიდერია მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდის საპროგნოზო მაჩვენებლით, თუმცა ის პროექტები, რომლის განხორციელების პრეტენზიაც გვაქვს, თუმცა ბიუჯეტის ხარჯზე რთული განსახორციელებელი იქნება, მაგრამ აქ არის კიდევ ერთი დეტალი და ძალიან მნიშვნელოვანი, რომ სავალუტო ფონდი წელიწადში დაახლოებით ორჯერ აახლებს ამ მონაცემებს, ასე რომ ჩვენ კიდევ გვექნება საშუალება გადავხედოთ და შევაფასოთ, რამდენად გამართლდა, ან როგორ გადახედავს და რის საფუძველზე საერთაშორისო სავალუტო ფონდი თავის მონაცემებს. ერთ-ერთი ასეთი პროექტი, რომელზეც წეღან ვახსენე, არის Skyway. ეს არის სრულიად მომავლის სატრანსპორტო ტექნოლოგია, მინდა გაგიზიაროთ ეს ვიდეო, რომლის საქართველოში დანერგვის შესაძლებლობაზე აჭარაში გამართულ კონფერენციაზე ისაუბრეს. ეს არ არის დღის ვიდეო, ეს რეალური კონფერენციიდან წამოსული ინფორმაცია, რომელიც გუშინ ანა ლაპიაშვილმა მოიძია. კონფერენციას ქართული და უცხოური კომპანიების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. აჭარაში კონფერენციაზე შეხვედრისას განიხილეს ახალი ეკოლოგიურად სუფთა სატრანსპორტო ტექნოლოგიის საქართველოში შესაძლო დანერგვისა და მის განხორციელებაში ინვესტირების პერსპექტივები. ჯერ მეტი დეტალი ამ პროექტზე და შეხვედრებზე სამწუხაროდ არ ვიცით, მაგრამ იმედია მალე უფრო მეტი გახდება ცნობილი და იქამდე ჩვენც მოვიძიებთ თქვენთვის დამატებით ინფორმაციებს. თუმცა ვიდეოს, რომელსაც ახლა თქვენ უცქერთ ჩემთან ერთად, იგი საკმაოდ შთამბეჭდავია და რეალურად ძალიან ბევრი პრობლემის გადაჭრის საშუალებას იძლევა, განსაკუთრებით ისეთი რთული ტრაფიკის მოძრაობის და საცობების არეალში, რომელიც საქართველოში მე მგონი თითქმის ყველგან არის უკვე. ტექნოლოგია არ ჩანს რთულად განსახორციელებელი, მაგრამ ინვესტიცია ტევადი კი ნამდვილად იქნება. რამდენად მიესადაგება ქართული რელიეფი და ინფრასტრუქტურა ამგვარი ტექნოლოგიის, ანუ Skyway ტექნოლოგიის განხორციელების შესაძლებლობას დარწმუნებული ვარ, ამასთან დაკავშირებით მსჯელობა უფრო დეტალურად გაიმართება. ტექნოლოგიებში შეერთებულ შტატებს ჯერჯერობით ვერ შევედრებით და ვერც გავეჯიბრებით, მაგრამ როგორც ჩანს, პრობლემები ამერიკაშიც იჩენს ხოლმე თავს, ტრამპის განცხადებების გათვალისწინებით
კონსპირაციების მოყვარულებს, რომელსაც ტექნოლოგიებისგან ინფორმაციის თვალთ არ ჯერათ, მაგრამ ოფიციალური ინფორმაცია მინდა დაგიდასტუროთ, რომ მწვანე ბარათის გათამაშებაში მონაწილეების განაცხადები ტექნიკური პრობლემების გამო დაიკარგა. შესაბამისად 2019 წლის მწვანე ბარათის გათამაშების სარეგისტრაციო პერიოდი იწყება ხელახლა. საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს ინფორმაციით ტექნიკური ხარვეზის გამო 2017 წლის 18 ოქტომბრამდე შევსებული ყველა აპლიკაცია გაბათილებულია. ამიტომ სურველებმა ხელახლა უნდა შეავსონ აღნიშნული აპლიკაცია და აგერ ამონარიდგინოთ. თუ თქვენ დარეგისტრირდით 2017 წლის 18 ოქტომბრამდე, ეს აპლიკაცია არ მიიღება და მოგიწევთ რეგისტრაციის გავლა ახალი პერიოდის განმავლობაში. თქვენ გაქვთ უფლება ახალი სარეგისტრაციო პერიოდის განმავლობაში შეავსოთ მხოლოდ ერთი აპლიკაცია, რათა არ იქნათ დისკვალიფიცირებული განმეორებითი აპლიკაციის გამო. ინდივიდები, რომლებიც ახალ სარეგისტრაციო პერიოდის განმავლობაში ერთზე მეტ აპლიკაციას შეავსებენ, იქნებიან დისკვალიფიცირებულნი. მოთხოვნია საელჩოს განცხადებაში უფრო მეტი წაიკითხეთ ჩვენს ვებგვერდზე 2019 წლის მწვანე ბარათის გათამაშებისთვის ახალი სარეგისტრაციო პერიოდი 18 ოქტომბერს საღამოს 8 საათზე დაიწყო და აქედან 22 ნოემბრის საღამოს 8 საათამდე ძალაშია და სწორედ 22 ნოემბერს დასრულდება 8 საათზე საღამოს. სხვაჩვეულის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი მწვანე ბარათის გათამაშებას წელიწადში ერთხელ ატარებს, ყოველწლიურად მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში და მათ შორის საქართველოშიც მთლიანად 50,000 მწვანე ბარათი თამაშდება. შეერთებული შტატების ცნობით საელჩოს ინფორმაციით გასულ წელს გათამაშებისთვის 14 მილიონზე მეტი აპლიკაცია მიიღეს. თუმცა ეს ხელს არ უშლიდა დონალდ ტრამპს წინასაარჩევნო კამპანიისას მწვანე ბარათის გათამაშებებში საერთოდ გაუქმების პირობა დაედო. აგვისტოში კი უკვე შეერთებული შტატების პრეზიდენტის ლეგიტიმაციით მან წარადგინა ახალი პროექტი, რომელიც ეგრეთ წოდებული მწვანე ბარათის გათამაშების სისტემის შესწავლას ითვალისწინებს. ტრამპის თქმით, ეს იქნება საიმიგრაციო პოლიტიკის უდიდესი ცვლილება ბოლო 50 წლის განმავლობაში. დემოკრატების განცხადებით კი ახალი რეგულაცია მიგრანტების რაოდენობას წელიწადში 1 მილიონიდან 500,000-მდე შეამცირებს. მოკლედ ახალი კანონპროექტის თანახმად, იგი ჯერ პროექტია, შეერთებულ შტატებში ცხოვრების უფლების მიღების უფრო მეტი შანსი ექნებათ იმ მიგრანტებს, რომლებსაც ინგლისური ენა ეცოდინებათ, შეეძლებათ საკუთარი თავისა და ოჯახის ფინანსური უზრუნველყოფა, ექნებათ ისეთი პროფესიული უნარები, რომლებიც ამერიკის შეერთებული შტატების ეკონომიკას გამოადგენა. ახალი კანონპროექტის განხილვა სავარაუდოდ მომავალ წელს შუალედური არჩევნების პერიოდში ჩატარდება, თუმცა დონალდ ტრამპს კიდევ მორიგი გამოწვევა ცელის უახლოეს ორ კვირაში მან ფედერალური სარეზერვო სისტემის ახალი ხელმძღვანელიც უნდა წარადგინოს და სავარაუდოდ ეს მომავალ კვირაში მოხდება. ისევ საქართველოს, ოღონდ ამჯერად უკვე ცოტა აზიური ინფორმაციების მიმართულებით ვინაცვლებთ, კომპანია ბადაგონმა ჩინეთის სასაქონლო ნიშნების უწყების დავების განხილვა საბჭოში ჩინური კომპანიის წინააღმდეგ დავა მოიგო, მაშ რაც სავაჭრო ნიშნის რეგისტრაციის შესახებ ჩინეთის ბაზარზე ქართული კომპანიის მიერ დავის მოგების პირველი პრეცედენტია. საქმის დეტალებზე დაწუნებული ვარ მეტ ინფორმაციას გვეტყვის ანა ლაპიაშვილი, რომელიც უკვე შემოგვიერთდა, ანა დილამშვიდობისა და რა შეგიძლია გითხრა ამ მართლაც უპრეცედენტო ამბავზე. დილამშვიდობის გიორგი, მოგებულ საქმეზე დღეს ცლად ველოდებით სოფლის მეურნეობის მინისტრის, ასევე საქართველოს ინტელექტუალური საკუთრების ეროვნული ცენტრის თავმჯდომარის და კომპანიის ბადაგონის დამფუძნებლისა და ადვოკატის ვრცელ განმარტებებს, თუმცა ცხადია, რომ ფაქტი ხელს შეუწყობს ქართული ბრენდების ჩინეთის უმსხვილეს ბაზარზე რეგისტრაციის გამარტივებას და ამის შედეგად კი ქართული, მათ შორის სოფლის მეურნეობის პროდუქციის ჩინეთის ბაზარზე შეუფერხებელი რეალიზაცია მოხდება კონკრეტული ბრენდის ქვეშ და შესაბამისად ბიზნესისთვის ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია და არა მხოლოდ ერთი და ცალკეული შემთხვევის გათვალისწინებით. დაცული ბრენდით ხარისხიან ქართულ ღვინოს წარმატებებს უსურვებ და მსოფლიოს საუკეთესო რესტორნების მენიუში უფრო აქტიურად მოხვედრას. ეს ალბათ განსაკუთრებული მნიშვნელობის არის სტატუსი, რომელიც
რომელიც პრესტიჟულ რესტორნებში დაბრუნების მიზეზად სახელდება ხოლმე. იმ განსაკუთრებით პრესტიჟია, თუ კი შეგვეცლება ვთქვათ, რომ რომელიმე მაღალი კლასის რესტორნის ვთქვათ, კლიენტები მას სტუმრობენ იმის გამო და ამასთან ბრუნდებიან იმის გამო, რომ იქ მოწონთ ქართული ღვინო კონკრეტულად და ეს არის მიზეზი. ნამდვილად, მსოფლიოში არსებობს ასეთი რესტორნები, რომლებიც ვიზიტორებში სასიამოვნოს დაბეჭდილებას ქმნის და მათ დაბრუნების სურვილს უტოვებს. სხვა შორის, სულ რამდენიმე დღის წინ ჩვენ უმასპინძლებთ მსოფლიო მნიშვნელობის ბრენდის წარმომადგენლებს. გომილოზეა საუბარი, რომელიც საქართველოში აქტიურად იკიდებს ფეხს. მანამდე კი უდიდესმა ტურისტულმა პორტალმა TripAdvisor-მა სულ ახლახან გამოაქვეყნა მსოფლიოს საუკეთესო რესტორნების ყოველწლიური განახლებული სია. და ანუ აი ამ სიის მიხედვით კომპანიის ექსპერტებმა ერთგვარი ალგორითმი გამოიყენეს, რომელიც გამოხმაურების რაოდენობასა და ხარისხზე არის რეალურად აგებული. TripAdvisor-ის საუკეთესო რესტორნების რეიტინგში გამარჯვებული რესტორანი არის ბრიტანული სოფლის ფაბი Black Swan, შავი გედი, რომელიც არაერთი ჯილდოს მფლობელია და შავი გედი იორკშირის ქალაქ Oldstead-ში ოჯახური რესტორანია და მისი შემზარეული Tom Banks-ი და მისი ძმა James-ია. აი კიდევ ვინ მოხდა მიმდინარე წლის მსოფლიოს საუკეთესო 10 რესტორანში, რომელიც TripAdvisor-მა მოამზადა, ამას უკვე პარასკევისთვის შემოგთავაზებთ სპეციალური ჩარტით. შესაძლოა ეს ყველაფერი იყოს ჩვენი, ასე ვთქვათ, პროლოგის ნაწილიც. ყოველ შემთხვევაში პირველ ადგილზე Black Swan-ია და აი დანარჩენ საუკეთესო 9-ს კი დავალოთ. ჩვენ ასევე ველოდებით, რომ შეიძლება მეტი რეიტინგი გაკეთდეს, მათ შორის ქართულ რესტორნებთან მიმართებაშიც, რომელიც იმედი მაქვს, რომ მხოლოდ ხელს შეუწყობს ქართული სარესტორნო ბიზნესის მეტად და უფრო ხარისხიანად განვითარებას. მოდი მანამდე ვნახოთ და დავინტერესდეთ, რა არის საინტერესო დღევანდელ საქმიან დილაში. ანონსი არის ამისთვის საჭირო. ვიდეო ანონსი არის ეთერში. 18 ოქტომბერს საქმიანად ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად იწყებენ ნინო მაჭარაშვილი, ფორსეტის დირექტორი, ირაკლი კობზანაძე, პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე, ხათუნა ხაზაშვილი, დაავადებათა კონტროლის ცენტრის გადამდებთ დაავადებათა დეპარტამენტის უფროსი, ნინო ზამბახიძის სტუმარი, ნიკა ონიანი, ბუქიარის გუნდის წევრი და ქეთი ებანოიძე, იმპაქტ ჰაბ თბილისის თანადამფუძნებლები იქნებიან. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა TV Pirveli-ზე. საჰაერო ნავიგაციამ საჰაერო სივრცეში თავისუფალი მარშრუტები დანერგა, სიახლე შესაძლებლობს გახდეს გაზარდოს საჰაერო სივრცის გამტარუნარიანობა და შეამცირებს შეფერხებული ფრენების რაოდენობას. საქართველოს ბაზარზე მოქმედ ავიაკომპანიებს გზავნით ნაკადი შეუმცირდა, თუმცა ჯამურად ახალ ავიაკომპანიების ხარჯზე გადამზიდავების მიერ გადაყვანილი მგზავრების ოდენობა გაზრდილია. რუსული ნავთობის საფონდო ბირჟაზე გაიყიდება, ამ დრომდე რუსული ნავთობის მიწოდება ექსკლუზიურად კონტრაქტების საფუძველზე ხდებოდა. და ვინ თუ არა ანა ოპიაშვილი წარმოგვიდგენს ინფორმაციების პირველ კოლაჟს ბიზნესსა და ეკონომიკაზე. ანა, იმედია, კარგ ამბებს და საინტერესო რო იქნება, დარწმუნებული ვარ, მოუყარეთ თავი. შევეცადეთ, ნახოთ როგორ იქნება ბიზნეს სიახლეები, თუმცა დამარცხებთ, რომ ბევრი ინფორმაცია შევაგროვე იმისათვის, რომ ბიზნეს სიახლეების პირველი კოლაჟი საქმიანი და რა თქმა უნდა საქმიანი დილის დასაწყისისათვის საინტერესო და ინფორმაციული ყოფილიყო, ასე რომ რამდენიმე წამში ვართ ეთერში. საჰაერო ნავიგაციამ საჰაერო სივრცეში თავისუფალი მარშრუტები დანერგა. უწყების ინფორმაციით, თავისუფალი მარშრუტების კონცეფცია გულისხმობს ფრენებს შემოსulis წერტილიდან პირდაპირ ტრაექტორიით გასulis წერტილზე, რომელიც გამოქვეყნებულია საქართველოს საეროვნაოსნო კრებულში. საჰაერო ნავიგაციაში დადებით გავლენაზეც აკეთებენ აქცენტს, რასაც თავისუფალი მარშრუტების დანერგვა მოუტანს ქვეყანას და მთლიანად ევროპის რეგიონს. როგორც ისინი აღნიშნავენ, გაიზრდება საჰაერო სივრცის გამტარუნარიანობა და შემცირდება
მოფერხებული ფრენების ოდენობა. დაიზოგება სანავიგაციო მომსახურების საზღაურების აეროსივრცის მომხმარებლებისათვის და ასევე საშუალება მიეცემათ ავიაკომპანიებს შეარჩიონ უმოკლესი მარშრუტი და დაზოგონ საწვავი. 10%-ით შემცირდება ასევე საჰაერო მიმოსვლის შედეგად გამოწვეულ მავნე ზემოქმედება გარემოზე და ის აამაღლებს ფრენების უსაფრთხოების დონეს, რაც მომავალი გამოწვევების შესაბამისად იქნება მათთვის ხელსაყრელი. იმედია ეს ყველაფერი ფასებზეც აისახება, რა თქმა უნდა ფრენის ბილეთის ფასს გულისხმობ, რაც შეეხება დღეს არსებულ ვითარებას. საქართველოს ავიაციის ლიდერი კომპანია კვლავ თურქული ავიაგადამზიდავი Turkish Airlines-ია, რომელსაც 2017 წლის იანვარ-სექტემბრის მონაცემებით ბაზრის 11% წილი უკავია. სტატისტიკური ინფორმაციის მიხედვით რეგულარული რეისებით გადაყვანილი მგზავრების ოდენობით სწორედ Turkish Airlines-ი პირველი ნომერია და ის 9 თვის განმავლობაში 350,706 მგზავრს მოემსახურა. საავიაციო ბაზრის მეორე ავიაკომპანიად კი ქართული ავიაგადამზიდავი Georgian Airways-ი სახელდება, რომელსაც 9 თვის მონაცემებით ბაზრის 10%-იანი წილი ეკუთვნის. იანვარ-სექტემბერში გადაყვანილი მგზავრთნაკადის მიხედვით საქართველოს ავიაბაზრის 8%-ს უნგრული ლოუ-კოსტერი ვიზიარი ფლობს. უკრაინულ ავიაკომპანია Ukraine International Airlines კი ბაზრის 7% უკავია. გასული წლის იანვარ-სექტემბრის მონაცემებით Turkish Airlines-ი ბაზრის 16% ფლობდა, ანუ მიმდინარე წლისათვის მისი წილი 3%-ით არის შემცირებული. გასული 9 თვის განმავლობაში კი მგზავრთნაკადის გადაყვანის მიხედვით ბაზრის მეორე ავიაკომპანია Fly Ukraine სახელდება, რომელიც ბაზრის 10%-ის ფლობელი იყო და შესაბამისად კლება მიმდინარე მაჩვენებელთან შედარებით აქაც 3% შეადგინა. სტატისტიკური მაჩვენებლების გათვალისწინებით კი ეს იმას არ ნიშნავს, რომ ამ ავიაკომპანიებს გასულ წელთან შედარებით მგზავრთნაკადი შეუმცირდათ. უბრალოდ ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში საქართველოს ავიაბაზარზე რამდენიმე ახალი ავიაკომპანიაა შემოსული, რაც მგზავრთნაკადის ზრდას ნიშნავს. შესაბამისად, ქართული ავიაბაზრის წილობრივი მაჩვენებელი უბრალოდ დაკორექტირებულია. თბილისში ნუზნაძის ქუჩაზე სასტუმროს აშენების პირობით უძრავი ქონება იყიდება. სახელმწიფო ქონების ეროვნულმა სააგენტომ 2796 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი და შენობები გამოიტანა, რომლის საწყისი ფასიც 1,740,000 ლარია, ბიჭი კი 10,000 ლარიანი. მყიდველმა საპრივატიზებო თანხის გარდა 900,000 ლარი საქართველოს ეროვნული მუზეუმის სასარგებლოდ უნდა გადარიცხოს. გადაცემულ ქონებაზე კი 48 თვეში 120 ნომრის მქონე სასტუმრო უნდა გაიხსნას, რაშიც არანაკლებ 6,5 მილიონი დოლარის ინვესტიცია უნდა ჩაიდოს. აუქციონი 30 ნოემბერს დასრულდება. მთავრობის გადაწყვეტილებით თელავის მუნიციპალიტეტში სოფელ ნაფარეულში მდებარე 430 კვადრატული მეტრი ფართობის არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთი პირდაპირ მიყიდვის ფორმით 6450 ლარად საკუთრებაში ლოპოტას გადაეცა. უძრავი ქონების საპრივატიზებო პირობების თანახმად ლოპოტამ საპრივატიზებო თანხა ხელშეკრულების გაფორმებიდან 1 თვის ვადაში უნდა დაფაროს. 12 თვეში კი 25,000 ლარის ოდენობის ფულადი კომპენსაცია ეროვნული სატყეო სააგენტოს ანგარიშზე უნდა გადარიცხოს. ასევე ლოპოტას 12 თვის ვადაში უძრავი ქონების განვითარების ვალდებულებაც ეკისრება, რისთვისაც არანაკლებ 1,4 ლარის ინვესტიცია უნდა განახორციელოს. გარდა ამისა, კომპანია ვალდებულია უძრავი ქონების არანაკლებ 75% ფართობზე არსებული მერქნიანი მცენარეები შეინარჩუნოს და შეფასე ლოპოტას 62,2%, ასევე ლოპოტა ინვესტმენტის საკუთრება, ხოლო დანარჩენს თითქმის 38%-ს დააღნიშნოთ, რომ საპარტნიორო ფონდი ფლობს. მწვანელისა და ბოსნეულის მწარმოებელი ჰერბია კი ფართოვდება კომპანია ბოსნეულის გადამამუშავებელი ცენტრის აშენებას აპირებს. მთავრობამ უკვე გადასცა ჰერბიას წყალტუბოში მდებარე 23,526 კვადრატული მეტრი არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთი და მასზე განთავსებული შენობა ნაგებობები. კომპანიას ქონება ერთლარად გადაეცა. საინვესტიციო ვალდებულება კი ის არის, რომ კომპანიამ ადგილზე 1,315,000 ლარი უნდა ჩადოს. ჰერბიას ხელმძღვანელი საქმის კურსთან აღნიშნავს,
აღნიშნავს, რომ ადგილზე მოიყვანენ და გადაამუშავებენ პომიდორს, კიტრს, წიწაკას და სტაფილოს. პროდუქციის ნაწილი ადგილზევე შეიფუთება და როგორც ზურაბ ჯანელიძე აღნიშნავს, საექსპორტო ქვეყნებისაც ქვეყნების დაემატება მათ წარმოებას. მათი ვალდებულებაა, რომ წლიურად არანაკლებ 15 ტონა ბოსტნეული გადაამუშავონ, არანაკლებ 150 ტონა ბოსტნეული მწვანელი აწარმოონ და ჰერბია შეგახსენებთ, რომ შეფუთულ მწვანილს 2006 წლიდან აწარმოებს და ყიდის, როგორც ადგილობრივ ბაზარზე, ასევე საზღვარგარეთ. სააგენტო აწარმოებს საქართველოში კი ინდუსტრიული მიმართულების ფარგლებში მხარდაჭერილი ბენეფიციარების რიცხვს კიდევ ერთი საწარმოთი ზრდით. ეს არის შპს ნეოსტარი, რომელიც ბეტონის ფილების წარმოებას გეგმავს. პროექტის ინვესტიციის ჯამური მოცულობა 11.960.000 ლარია და სახელმწიფოს დახმარებით კომპანიამ გერმანული უახლესი ტექნოლოგიის დანადგარების შეძენა მოახერხა, რაც მას შესაძლებლობას მისცემს, რომ მომხმარებელს ენერგოეფექტური ტექნოლოგიით დამზადებული მაღალხარისხიანი და ეკოლოგიურად სუფთა პროდუქცია მიაწოდოს. ნეოსტარი 2018 წლის იანვრის თვეში გაიხსნა და წლიურად 500,000 კვადრატული მეტრი პროდუქციის წარმოებას მოახერხებს. საწარმო ამოქმედების პირველ ეტაპზე, როგორც ცნობილია, 30 ადამიანს დაასაქმებს და რაც შეეხება მის მდებარეობას, ის თბილისში, ლილოს მიმდებარე ტერიტორიაზეა განთავსებული. აზერბაიჯანულ გაზს კი ევროპაში ახალი მყიდველი გამოუჩნდა. იტალიურმა ედისონმა და ესპანურმა გაზ ნეიჩერ ფენოსამ კონტრაქტი გააფორმეს, რითაც ესპანურმა კომპანიამ ედისონს გადასცა ყოველწლიურად 1 მილიარდი კუბური მეტრი აზერბაიჯანული გაზის შესყიდვის უფლება. კომპანია ედისონის ცნობით გარიგების ღირებულება 30 მილიონი ევროა, საიდანაც 10 მილიონი евро პირველადი შენატანის სახით იქნება გადახდილი. დანარჩენ 20 მილიონს კი 2021 წლიდან ეტაპობრივად გადაიხდიან, მას შემდეგ, რაც გაზსადენი ტაპი იტალიაში გაზის მიწოდებას დაიწყებს. რუსეთის ფედერალური საბაჟო სამსახურის გადაწყვეტილებით კი უახლოეს მომავალში ადგილობრივი ნავთობის საფონდო ბირჟის კონტრაქტებით ექსპორტირება იქნება შესაძლებელი. ალბათ გახსოვთ, რომ ამ დრომდე რუსული ნავთობის მიწოდება ექსკლუზიურად მხოლოდ კონტრაქტების საფუძველზე ხდებოდა, სადაც ფასი უშუალოდ მყიდველის და გამყიდველის შეთანხმების საფუძველზე განისაზღვრებოდა. რუსული ნავთობით ვაჭრობა ბირჟის მეშვეობით 2016 წლიდან ხდება. რუსეთის ფედერალური საბაჟო სამსახურის გადაწყვეტილებით კი ახლა უკვე იმ ნავთობის ფიზიკური მიწოდება მოხდება, რომელიც სანქტ-პეტერბურგის საერთაშორისო სასაქონლო ბირჟის მეშვეობით საზღვარგარეთ იყიდება. ავიაკომპანია ნორდავიასა და რედვინგის აქციონერებმა კომპანიის გაერთიანების გადაწყვეტილება საბოლოოდ მიიღეს. მხარეებმა კომპანიის კონსოლიდირების პროცესი დაიწყეს. გაერთიანების შემდეგ გაერთიანებული ჰოლდინგი უკვე 2018 წლისათვის 3,5 მილიონ გზავს მოემსახურება. ნორდავია და რედვინგსი საავიაციო ალიანსის შექმნაზე მუშაობენ და ამისთვის ერთმანეთის სამარშრუტო ქსელს, ავიაბილეთების ჯავშნის სისტემას და თვითმფრინავების პარკსაც იყენებენ. Google $1 მილიარდ მომავალში ადამიანების სამსახურისთვის მომზადებაში დახარჯავს. 2022 წლის ბოლომდე კომპანია Google არაკომერციულ ორგანიზაციებში აპირებს ინვესტირებას იმისთვის, რომ ადამიანებს კვალიფიკაციის ამაღლებაში და სამსახურის მოძებნაში დაეხმარონ. Google-ის ინფორმაციით, პროექტი Grow with Google თავის თავში გულისხმობს პროდუქტებს და კომპანიის მომსახურებას, რომლის დანიშნულებაც არის პროფესიული განათლების ამაღლება. სასამართლომ ტელეგრამი 800,000 რუბლით დააჯარიმა რუსეთის საგამოძიებო სამსახურებთან თანამშრომლობაზე უარის თქმის გამო. მესენჯერს 10 სამუშაო დღე აქვს გადაწყვეტილების გასასაჩივრებლად. წინააღმდეგ შემთხვევაში კი რუსეთის კავშირგაბმულობის ზედამხედველობის ორგანომ ტელეგრამს განუსაზღვრა დაახლოებით 15 დღიანი ვადა კანონის მოთხოვნების შესრულებისთვის, ანუ საგამოძიებო ორგანოსათვის ინფორმაციაზე წვდომის უფლების გადაცემისთვის. ყველა კანონით გათვალისწინებული ვადის ამოწურვის შემდეგ კი შესაძლოა არის რუსეთში სერვისი საერთოდ აიგზავნოს. ესეთი ამბები გვაქვს სამეზობლოში, არ ვიცი რა ბედი ეწევა ტელეგრამს, თუმცა საქართველოში მის სარგებლობა სრულიად თავისუფალია. დაგავლენა აქვს მას ეროვნულ ვალუტაზე, ამასაც პრინციპში ვერანაირი ახსნა ვერ მოეძებნება, მაგრამ მაინც გავიგოთ რა ღირს 1 ლარი სხვა ვალუტებთან მიმართებით.
2 ლარის და 58 თეთრის ფარლებში იმპორტირებს კვლავ დოლარი. ევროს ღირებულება 2 ლარი და 92 თეთრი შეადგინა, გაუფასურებულია თურქული ლირა 67 თეთრამდე და ფუნტ სტერლინგის ფასი კვლავ 3 ლარი და 28 თეთრია. კერძო კომერციული ბანკების სიახლეებიდან არის ის ამბავი, რომ საქართველოს ბანკის მართლ საბჭოს ვასილ ხოდელი შეუერთდა, მან გენერალური დირექტორის მოადგილის პოსტი დაიკავა და კურირებას კორპორაციულ და საინვესტიციო საბანკო საქმიანობას გაუწევს. ხოდელი აქამდე ბანკის მხოლოდ კორპორაციულ საბანკო მომსახურების დეპარტამენტს ხელმძღვანელობდა. ამ ცვლილებით ქვეყნის წამყვანი ბანკის გენერალური დირექტორს კახა კიკნაველიძეს შენხარ ჩემი ბატონი უკვე 7 მოადგილე ხავს. გიორგი, საქართველოს ბანკის და ბიჯოს მენეჯმენტში ცვლილებებზე ჯგუფმა ჯერ კიდევ 25 სექტემბერს გააკეთა ანონსი. როგორც საბანკო და საინვესტიციო ბიზნესების გამიჯვნის გამო, საქართველოს ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილის პოსტზე ფინანსური მიმართულებით დაინიშნა დავით ციკლაური, ასევე გენერალური დირექტორის მოადგილის პოსტზე საოპერაციო მიმართულებით ლევან ყულიჯანიშვილი და ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილის პოსტზე კორპორაციული და საინვესტიციო საბანკო საქმიანობის მიმართულებით ვასილ ხოდელია დანიშნული. ამასთან ბიჯო ჯგუფში დაინიშნა ახალი ფინანსური დირექტორი, ეს არის ლევან ყულიჯანიშვილი. პოზიციაზე გიორგი ალფაიძემ შეცვალა ის, რომელიც აქამდე ჯგუფის ფინანსების, ფინანსური სახსრების მოზიდვის და ინვესტორებთან ურთიერთობის ხელმძღვანელი იყო. ხო, იმედი მაქვს, რომ დემერჯინგის, ანუ გაყოფის პროცესი, რომელიც ბიჯო ჯგუფში აქტიურად მიმდინარეობს და ეს საკმაოდ რთული პროცესია, მაგრამ არნახულად დიდ გამოცდილებას შეიძენენ ეს თანამშრომლები, რომლებიც ამ პროცესში მონაწილეობენ, რასაც ქვია ბანკის და საინვესტიციო საქმიანობის ორგანიზაციულ, იურიდიულ აქციონერთა დონეზე დაშორიშორება. ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროცესია და იმედია ჯგუფის და ბანკის ლიდერები, ჩვენი საუკეთესო მეგობრების სოფო ბალავაძის და ხათუნა გაგაბაძის დახმარებით, რომელსაც დილა ადრიან მოკითხვას უთვლი საქმიანი დილის ეთერით, დაგვიდებენ პატივს და გვეწევიან ჩვენ საქმიან გადაცემებში საიმისოთ, რომ მეტად გაგვიზიარონ როგორც თავიანთი საინვესტიციო პროექტები, ასევე ჯგუფში შემდგარი საკადრო და სტრუქტურული ცვლილებებიც. ამასობაში მოდი გავემზადოთ ამინდის პროგნოზისთვის, ასე ჯობს, ციფრებით და რიცხვებით დილიდან საკმარისზე მეტად მოგახსენეთ. ამინდის პროგნოზიც ანა ლაპიაშვილის გამგებლობაშია და ცხადია გარემოს ეროვნულ სააგენტოს ცნობებზე დაყრდნობით, როგორც ამბობენ, ჩვენ რაღაცა განსაკუთრებულ ინფორმაციებს გვიგზავნიან, ყველაზე ზუსტი თქვენთან არისო. ვერ გავიგე რატომ არის ყველაზე ზუსტი ჩვენთან, მაგრამ ასეა, ესე იძახიან, ამიტომ მოусმინოთ, საკმაოდ საინტერესოა ამინდის პროგნოზიც. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. გარემოს ეროვნული სააგენტო იტყობინება, რომ დღეს შედარებით უკეთესი ამინდი იქნება მთელი საქართველოს მასშტაბით, უმეტესად უნალექოთ ჩაევრის დღე თითქმის ყველა ქალაქში. რაც შეეხება თავად ამინდის მიზეზებს, ის განპირობებული იქნება სამხრეთიდან გადამონაცვლებული თბილი ჰაერის მასებით და მოსალოდნელია დროგამშვებით მაინც ღრუბლიანობის მომატება. დასავლეთ საქართველოში დღის პირველ ნახევარში ზოგან იწვიმებს, აღმოსავლეთ საქართველოში კი უმეტესად უნალექო დღე იქნება და იქროლებს მხოლოდ დასავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში 20 გრადუსი იქნება, ბათუმში დღის პირველ ნახევარში მცირე წვიმა და 20 გრადუსია მოსალოდნელი ისევე როგორც ქობულეთში. რაც შეეხება ქუთაისს, აქაც დღის პირველ ნახევარში მცირე წვიმა ანავარაუდები, თუმცა 21 გრადუსი დაფიქსირდება, ზუგდიდშიც 21 გრადუსი იქნება, მაგრამ აქ უმეტესად უნალექოთ ჩაევრის დღე. ოზურგეთში დღის დასაწყისში იწვიმებს და 21 გრადუსი იქნება, ონში უნალექო დღე ანავარაუდები და 18 გრადუსი დაფიქსირდება, ისევე როგორც გორში. ცხინვალში 17 გრადუსი ანავარაუდები, მარნეულში 21 გრადუსი და რუსთავშიც 21 გრადუსი იქნება. ნახალციხეში 17 გრადუსი იქნება დღეს განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა, ისევე როგორც ბორჯომში, ბაკურიაში კი 10 გრადუსს მიაღწევს მხოლოდ სითბოს მაჩვენებელი და ხოთაშორის ახალქალაქშიც ანალოგიურად უნალექო დღე ანავარაუდები და მაქსიმუმ 10 გრადუსი დაფიქსირდება. სტეფანწმინდაში 7 გრადუსია მოსალოდნელი, თოვლი ყოველ შემთხვევაში აღარ არის. თელავში 20 გრადუსი იქნება და აქაც უნალექოთ ჩაევრის დღე და თბილისში დროგამშვებით ღრუბლიანობას ველოდებით, თუმცა
უმეტესად უნალექო დღე არის დღევანდელი დღე. იქ როლებს დასავლეთის მიმართულების ქარი და მაქსიმალური ტემპერატურა 21 გრადუსი იქნება. აი ამ ყოველი ამინდის პროგნოზის შემდეგ სულ ფიქრობ რა გავაკეთოთ ხოლმე ეთერში. იყოს რაღაცა მუსიკა ამინდის შესაბამისი, ამას დაჭირდება ალბათ რამდენი 25-27 მუსიკის შერჩევა. ხო? თვის განმავლობაში ან რაღაცა საქმიანი ანიმაციის ან მულტფილმების სერია ხო არ მოვიფიქროთ ჩვენი პატარებისთვის, რომლებიც ახლა ეს ბოლო წუთის სამზადიში არიან, ვიდრე წავლენ სკოლებში და ბაღებში, ხო? მოკლედ რაღაცები მოსაფიქრებელია, ფაქტია, რომ ეს ყველაფერი უდმივად ცვლადია, როგორც ცვლადია ჩვენი ფორმატები და ახალი პროექტები, რომელსაც შემოგთავაზებთ მთელი წლის განმავლობაში. გავიდეთ რეკლამაზე. ყველაფერი იმისთვის, რაც მე ვისაუბრე, შემოსავლებია საჭირო. მადლობა ყველა ჩვენს პარტნიორს, რომელიც გვერდში უდგას ტელეპირველს და ჩვენს გადაცემებს. დაგიფასდებათ. რეკლამა ტელეპირველის ეთერში. რეკლამის შემდეგ კიდევ ერთი საერთაშორისო ფესტივალის შესახებ უნდა მოგიყვეთ, რომლის მასპინძელიც თბილისი იქნება. DataFest Tbilisi 15-17 ნოემბერს უმასპინძლებს მონაცემები, ტექნოლოგიები და კომუნიკაციით დაინტერესებულ ჟურნალისტებს, აქტივისტებს, მარკეტერებს, ბიზნესის წარმომადგენლებს, საჯარო მოხელეებს, მონაცემთა ანალიტიკოსებს, დეველოპერებს და დიზაინერებს. ჩამონათვალი ძალიან ვრცელია ნამდვილად. ხო, ეს სამდღიანი ღონისძიებაა, ქალბატონებო და ბატონებო, DataFest Tbilisi. რომელიც მე რაც ვიცი ყოველ შემთხვევაში წინასწარ გაერთიანებს მათ შორის სპიკერის გამოსვლებსაც, საუბარია ჰაკატონებზე, ვორქშოპებზე, მონაცემებისა და კომუნიკაციების შესახებ. ფესტივალის თემატიკა ზემრავალფეროვანია და არც სტუმრიანობას უჩივიან. აი რას უმზადებს? 400-ზე მეტ სტუმარს ფესტივალი, ფორსეტის დირექტორი ნინო მაჭარაშვილი არის ჩვენთან დილა ადრიან, ნინო დილამშვიდობის. როგორ გრძნობ თავს? დილიდან სტუდიაში ძალიან კარგი. როგორ მოუყარეთ ამას ყველაფერს თავი, რასაც ჩვენ ძლივს მოუყარეთ თავი ჩვენ სატელევიზიო ლიდში, სანამ თქვენ წაგატინეთ. საკმაოდ ისეთი ამბიციური და ძალიან დიდი ხანია ემზადებოდით? სხვათა შორის ბოლოს თქვენთან სტუმრად ვიყავი, პირველად უბრალოდ თქვენთან სტუმრად ვიყავი იანვარში, როცა მონაცემთა ვიზუალიზაციის ჰაკათონი გავაკეთეთ და მაშინ ამ სტუდიაში ვამბობდი, რომ მომავალი ჩვენი გეგმა იყო, რომ გავაკეთებით უფრო საერთაშორისო და უფრო მასშტაბურ ღონისძიებას. სიმართლე გითხრათ, მაშინ არ მეგონა, რომ ასე მალე მომიწევდა თქვენთან უკან დაბრუნება ასეთი მასშტაბური ღონისძიებით, თუმცა თებერვლიდან უკვე დავიწყეთ ამ იდეაზე მუშაობა და გაგვიმართლა იმაში, რომ გუნდი შევიკარით, ვიპოვეთ პარტნიორები, ადამიანები, ვისაც ჯეროდათ აი ამ იდეის და უკვე ნოემბერში 8 თვის შემდეგ ჩვენი ბოლო შეხვედრიდან აი ამ ღონისძიებას უმასპინძლებთ თბილისში. რთული არ ყოფილა ნამდვილად პარტნიორებისა თანამოაზრეების შეკრება, იმიტომ რომ ვხედავთ საჭიროებას მსგავსი ინიციატივების არსებობისა ქვეყანაში, იმიტომ რომ მსგავსი ღონისძიებები, სადაც თავს უყრით ერთად არა მხოლოდ ერთი კონკრეტული სფეროს წარმომადგენლებს, არამედ ერთად მოგვყავს სხვადასხვა სექტორის, პროფესიის, ბექგრაუნდის ადამიანები და ერთ სივრცეში მათ აქვს საშუალება ერთმანეთს გაეცნონ, გაუზიარონ გამოცდილება, დაიწყოს საერთო პროექტებზე მუშაობა. მსგავსი ღონისძიებები ძირითადად ტარდება დასავლეთ ევროპაში, ამერიკაში, ანუ განვითარებულ ქვეყნებში და ჩვენი რეგიონი სამწუხაროდ აი ამ საშუალებებს მოკლებულია. ამიტომაც აი ამ საჭიროების ჩვენება და ამ მსგავსი ღონისძიების გამართვის საჭიროებაში დარწმუნება ჩვენი პარტნიორების არ ყოფილა რთული. გვყავს რამდენიმე საერთაშორისო პარტნიორი, ადგილობრივი ქართული პარტნიორებიც და ესე მოუყარეთ თავი, ასე ვთქვათ, ენთუზიასტ ადამიანებს. ძალიან მრავალფეროვანი იყო და ამავე დროს ანუ გარდა იმისა, რომ შთამბეჭდავი, როცა 400 სტუმარზეა საუბარი, 10-ზე მეტ 12 ქვეყანაზეა მე მგონი სტუმრიანობა 20-მდე სტუმრების წარმომადგენლები, რომლებიც თბილისში იქნებიან, სახე, ანუ ბევრ რაღაცას მოიცავს, ბევრ მიმართულებას და შენც ახლა აღნიშნე, რომ 400 სტუმარი, რომ რამდენიმე პროფესიის იქნებიან. მეორე მხრივ ამას რო შეხედავ, თითქოს უნდა გაგიჭირდეს, აი რაზე იქნება ორიენტირი და იპოვოს საკუთარი ადგილი ამ ფესტივალზე. რას გვთავაზობს ეს ფესტივალი, რატო იქნება გამორჩეული და საინტერესო და რას მიიღებს? სულ რაღაც რამდენიმე დღე იქნება, ხო? ანუ აი რა იქნება მთავარი ფოკუსი და ვინ რის წამოღება შეძლებთ? როცა საუბარია მარკეტერებზე, ჟურნალისტებზე, ძალიან ბევრი სფეროს მიმართულებაზე, რა შედეგის მოტანას ელოდებით?
ღონისძიების გამორჩეულობა სწორად იმაშია, რომ ის ერთი კონკრეტული სპეციალობის წარმოადგენლებისთვის არ არის, იმიტომ რომ დღეს მონაცემები ყველა საქმიანობაში იჭრება და ყველა სფეროში. იქნებიან ესენი ჟურნალისტები, რომელთაც გვიწევს, თქვენც გიწევთ, რომ ძალიან ბევრ მონაცემთან იმუშაოთ. იქნებიან მარკეტერები, ვისაც უწევთ მონაცემების მოპოვება, გაანალიზება, დამუშავება, მათი ვიზუალურად სწორი ფორმით წარმოჩენა, იქნება ეს სხვადასხვა ბიზნესის მიმართულება თუ ასე შემდეგ. ანუ რაც უნდა განსხვავებული ჩანეს ეს სფეროები და ეს პროფესიები, მაინც ის გამოწვევები, რის წინაშე გავართ, არის ერთ და იგივე. და ამიტომაც არის მნიშვნელოვანი, რომ ძალიან ხშირად რასაც ჩვენ ხედავთ ხოლმე პრობლემა არის ის, რომ სხვადასხვა პროფესიის ადამიანები ძალიან განცალკევებულად ცდილობენ, რომ მსგავსი პრობლემები გადაჭრან. ჩვენ მაგის ასე ვთქვათ, გამოსწორება გვინდა და გვინდა რომ ისინი მათ ერთად მოუყაროთ თავი და ის პრობლემები, რაზეც სხვადასხვა პროფესიის წარმომადგენლები სხვანაირად მუშაობენ, ერთმანეთს გავუზიაროთ და იქნებ ერთად უფრო კარგი გამოსავალი მოვნახოთ. ვინ იქნებიან ის წყაროები, ვინც ამ გაზიარების ნაწილში იქნებიან აქტიურად ჩართულები, რა თქმა უნდა, ინტერაქცია დარწმუნებული ვარ, რომ იქნება ერთ-ერთი კომპონენტი, მაგრამ აუცილებელი არის სპიკერები, რომლებიც შედარებით ვთქვათ უკეთ. ხო, ვინ ყავთ მოწვეულები და რა სფეროდან იქნებიან ზედმეტად. ანუ ჯერ ღონისძიების ფორმატზე გეტყვით, მოკლედ ეს არის სამდღიანი ღონისძიება. პირველი დღე იქნება მოკლე გამოსვლები, 15-20 წუთიანი TEDx-ის ტიპის შთამაგონებელი გამოსვლები, ასე ვთქვათ, სადაც 20 ბევრი არ არის? არ არის ბევრი. ასე ვთქვათ, თავიანთი თემა რომ თლიანად დაფარონ. დაახლოებით 20 სპიკერი პირველი დღის განმავლობაში თავისი გამოსვლების შესახებ ესაუბრება დამსწრეებს და მეორე და მესამე დღეს უკვე სიღრმისეულად ხდება ვორქშოპების უფრო ხანგრძლივი საათრეხებიანი ვორქშოპების ჩატარება, არის ასევე პრაქტიკული დავალებები, ჰაკათონი, მინი ჰაკათონი, სადაც ეს ადამიანები, ვინც პირველ დღეს შთაგონება მიიღეს სხვადასხვა სპიკერებისგან, უკვე პრაქტიკულად აკეთებენ იმ ყველაფერს, რაზეც სპიკერები საუბრობენ და უკვე იღებენ გამოცდილებას თუ როგორ შეიძლება გადაიტანონ ეს თეორიული ცოდნა მათ ყოველდღიურ პრაქტიკულ საქმიანობაში. სპიკერებს რაც შეეხებათ, ამ ეტაპზე გვყავს 40-მდე სპიკერი და ტრენერი, რომლებიც ჩამოდიან 20 სხვადასხვა ქვეყნიდან, რამდენიმე გვყავს საქართველოდანაც, ძალიან ვამაყობთ რომ არიან. გამორჩეულები გვყავს მაგალითად Facebook-ის მონაცემთა მეცნიერი, რომელიც იმაზე მოგუყვება თუ როგორ ამუშავებს მონაცემებს Facebook-ი. გვყავს CNN-დან რედაქტორი. გვყავს ასევე პოლიტიკური კონსულტანტი ამერიკიდან, რომელიც გვესაუბრება იმაზე თუ როგორ მოხდა სოციალური მედიის მონაცემების გამოყენება არჩევნებში და მის შედეგების განსაზღვრაში, ასე ვთქვათ. გვყავს ასევე ტრამპის მაგალითის განხილვას ნამდვილად. და ძალიან ბევრი საინტერესო თემა გვექნება. კუშნერის გუნდიდან ჩამოვალთ ახლა ეთხოვა. მაგარია. დასწრება ნებისმიერ შეუულია? ბილეთებს ვყიდით ღონისძიებაზე. ესეც ცოტა ისეთი სარისკო წამოწყება იყო, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ საქართველოში არ ვართ სამწუხაროდ მიჩვეულები, რომ მსგავს ღონისძიებებში ვიხდით ფულს, იმიტომ რომ განებიურებულები ვართ. მსგავს ღონისძიებებში მონაწილეობასთან დაკავშირებით გვაქვს რაღაც წინააღმდეგობები? ნუ ეგეც მართალია, თუმცა გვინდა რომ შეიცვალოს ეს პრაქტიკაც. ძალიან სიმბოლური ფასია რეალურად 100 ლარი სამდღიანი ღონისძიებისთვის, რაშიც შედის ყველა ავტორპარტიები და ასე შემდეგ. ღონისძიების მასშტაბურობიდან გამომდინარე ძალიან შეზღუდულები ვიყავით ადგილის შესარჩევად და ამ ეტაპზე თავისუფალი უნივერსიტეტის კახაბენდუქეთის სახელობის კამპუსი იქნება ჩვენი მასპინძელი, სადაც ყველაფერი გაიმართება 5-6 პარალელური ვორქშოპი მეორე და მესამე დღეს ჰაკათონი და პირველ დღეს მათი დიდი, ასე ვთქვათ, დარბაზი უმასპინძლებს ამ გამოსვლებს. სამდღიანი ღონისძიების 400-კაციანი დასწრებით, ამ ყველა სპიკერებით საუბარი 7-8 წუთში მოახერხე და ამიტომ შემექმნა შტაბ-ბიჭდილება, რომ თუ TEDx-ი მithumetes თუ TEDx-ის ფორმატი არის, თორე წარმატებები, Forset-ის დირექტორი ნინო მაჭარაშვილი იყო ჩვენთან ერთად. ძალიან კარგი ერა ამტარდება და აუცილებლად დაესწარით ამას ყველანი, იმიტომ რომ 3 დღის განმავლობაში მართლა უნიკალური საშუალებაა. მათთვის ვისაც გაინტერესებს სპიკერებზე ნინო მისაუბრა და მე მგონი პალიტრა ისეთი მრავალფეროვანია, რომ ასარჩევად გეთებათ საერთოდ. ნამდვილად საინტერესო შედეგებს ველოდებით და დარწმუნებული ვარ, რომ ბევრ საინტერესოს გაუზიარებთ უმრავლესში საქმიანი თბილისის მაყურებელს, მათ შორის ამ ფესტივალთან დაკავშირებით. ჩვენ კი ეთერი უნდა გავაგრძელოთ. ჩაშლილი მარათონი. ესეც ფესტივალი იყო. ეს ფესტივალი იყო. ოღონდ განსხვავებით თემისა, რაზეც ნინოსთან საუბრობდით, ის აუცილებლად შედგება გულისხმობთ ფესტივალს რაზეც ნინო საუბრობდა, აი კიდე ერთი ფესტივალი კი სამწუხაროდ ჩაიშალა. ჯერჯერობით ეს მონაცემები გვაქვს. ყოველ შემთხვევაში 22 ოქტომბერს თბილისის მარათონი 2017, როგორც დაგეგმილი იყო, აღარ ჩატარდება. ღონისძიება, რომელიც ჯანსაღი ცხოვრების პოპულარიზაციას, ქველმოქმედებას და დედაქალაქის ტურისტული პოტენციალის განვითარებას ემსახურება, თბილისის მერიის გადაწყვეტილებით თბილისის პარალიზებას იწევდა.
ამიტომაც გარკვეული პირობები წაუყენა, რაზეც ორგანიზატორი კომპანია არ დათანხმდა, ან ვერ დათანხმდა. საბოლოოდ კი გაუქმების გადაწყვეტილებაა მიღებული, რაზეც ვერ შეთანხმდნენ მხარეები და როგორ გამოეხმაურა ამ ყველაფერს დარეგისტრირებულ მონაწილეთა ნაწილი, დეტალები ვნახოთ მარიამ ადამიანის სიუჟეტში. შემცვა, როგორც ქართველს, ჩემი ამერიკელი მეგობრის წინაშე, რომ ასე უპასუხისმგებლად შეიძლება მოექცენ აი ამ ხელა ღონისძიებას. საუბარია თბილისი მარათონზე, რომელიც 5 წლიან ისტორიას ითვლის, თუმცა რიგით მე-6 მარათონის ჩატარებამდე 6 დღით ადრე გაუქმდა. მიზეზი კი ის პირობები გახდა, რომლებიც თბილისის მერიამ ორგანიზატორ კომპანიას ღონისძიების გამართვასთან დაკავშირებით წაუყენა. კერძოდ მერიის მოთხოვნის თანახმად მარათონის გამართვა მხოლოდ იმ შემთხვევაში იქნება შესაძლებელი, თუ კი თბილისი მარათონი 2017 ადგილმდებარეობას შეიცვლიდა და თბილისის ზღვის მიმდებარე ტერიტორიაზე გადავიდოდა. ხოლო მეორე მოთხოვნის მიხედვით, თუ მარათონი თბილისის ცენტრალურ უბნებში გაიმართებოდა, მისი დაწყების თარიღი უნდა შეცვლილიყო. ჩვენ მივიღეთ ორივე საკითხთან დაკავშირებით საკმაოდ ასეთი დამოკიდებულება, მათ არ მიიღეს, ასე ვთქვათ, ჩვენი ეს კორექტიული წინადადებელი, მიუხედავად ჩვენი კონსტრუქციული შეთავაზებისა და მიიღეს ეს გადაწყვეტილება რეალურად რაც მიიღეს. ან ასე დრამატულად ამ საკითხს არ უყურებთ, გამომდინარე იქიდან, რომ ღიად ვაცხადებთ მსგავსი ტიპის ღონისძიებების და ასევე თბილისის მარათონის მხარდაჭერას. უბრალოდ მე ვფიქრობ, ეს იყო ტექნიკური საკითხები და ზოგადად ორგანიზატორი მხარე მე ვფიქრობ, რომ კონსტრუქციული უნდა იყოს მსგავსი ტიპის შეთავაზებების დროს. თბილისის მერის მოადგილის განცხადებას გამოეხმაურა ჰაიდელბერგ ცემენტ კავკასუსის გენერალური დირექტორი მიხაელ ჰამპელი და აღნიშნა, რომ ამ დროისთვის არსებული მოთხოვნები კომპანიისთვის მიუღებელია, რადგან ღონისძიების დილის 7 საათზე დაწყება გულისხმობს, რომ მორბენლები 5 საათზე უნდა შეიკრიბონ, რაც ფიზიკურად შეუძლებელია და არ აკმაყოფილებს არც ერთ საერთაშორისო სტანდარტს. ხოლო რაც შეეხება ღონისძიების ლოკაციის შეცვლას, იმის გამო, რომ სულ რამდენიმე დღეა დარჩენილი, შეუძლებელია სარბენი ტრასის გაზომვა და ტექნიკის გადაწყობა. ამიტომაც ღონისძიება დედაქალაქში უბრალოდ აღარ გაიმართება. მე ნამდვილად არ მესმის თუ რა მოხდა, თუმცა დაახლოებით 10 დღის წინ მერიაში განგვიცხადეს, რომ მარათონი დაგეგმილ დროს კვირას დილის 10 საათზე ვერ ჩატარდებოდა. მათი შემოთავაზებით, ჩვენ უნდა შეგვეცვალა მარათონის დაწყების თარიღი, ხოლო დღეს მივიღე შოკის მომგვრელი ალტერნატიული შემოთავაზება, რომ მარათონი დილის 7 საათზე ჩავატაროთ. ეს გულისხმობს იმას, რომ მონაწილეები დილის 5 საათიდან უნდა შევიკრიბოთ. ძალიან მწუხვარ იმ 600 უცხოელზე, რომლებიც სიხარულით აპირებდნენ თბილისში ჩამოსვლას, ისინი ნამდვილად არ იქნებიან აღფრთოვანებულები მიღებული ინფორმაციით და სავარაუდოდ თბილისში აღარ ჩამოვლენ. ჰაიდელბერგ ცემენტის სოციალური პროექტის თბილისი მარათონის 2500-ზე მეტ მონაწილეს შორის 600 უცხოელი სტუმარი იყო დარეგისტრირებული 60-ზე მეტი ქვეყნიდან. თუმცა ღონისძიების გაუქმების გამო სავარაუდოდ ისინი აღარ ჩამოვლენ, რაც ცხადია უარყოფითად იმოქმედებს როგორც ქალაქის, ასევე თავად ქვეყნის იმიჯზე და ტურისტულ შემოსავლებზე. დარეგისტრირებულ უკლებრივ ყველა მონაწილე პირს თუ პირთა ჯგუფს კომპანია ჰაიდელბერგ ცემენტი დაუბრუნებს მონაწილეობის რეგისტრაციისთვის გადახდილ თანხას. ერთის მიმართულებით ფული ხარჯება, მეორე მხრივ კიდე ისეთ არაპროფესიონალურ და არაეთიკურ საქციელს ჩავდივართ, რომ რაღაცა ღონისძიებას ვაუქმებთ რამოდენიმე დღით ადრე, რის ფარგლებშიც უკვე ვიზიტორების ჩამოსვლას დაგეგმილია და განსაკუთრებით ყველა ვიცით, რომ მარათონიში მონაწილეები, განსაკუთრებით უცხოელი მონაწილეები, ამისთვის თვეები ფიზიკურად ემზადებიან და არა მარტო მოგზაურობას გეგმავენ და რაღაც ჯავშნებს ააკეთებენ, არამედ ისინი ფიზიკურადაც ემზადებიან თავის მეგობრებთანაც და ხშირ შემთხვევაში რაღაც ფანდრეიზინგის კუთხითაც აკეთებენ ხოლმე. უნდა აღინიშნოს, რომ ჰაიდელბერგ ცემენტის მიერ თბილისი მარათონი 2017-ის თარიღისა და მარშრუტის შესახებ ინფორმაცია თბილისის მერიას პირველად 2016 წლის ნოემბერში ეცნობა. ხოლო ინფორმაციის შეხსენება მოხდა უკვე 2017 წლის თებერვალში, აპრილსა და სექტემბერშიც კი. თუმცა მერიამ მიღებული გადაწყვეტილება გარბენამდე 1 კვირით ადრე გააჟღერა. ამიტომაც სამომავლოდ იმისათვის, რომ ქვეყნის იმიჯი არ დადგეს რისკის ქვეშ, აუცილებელია დაგეგმვისას ყველა რისკ ფაქტორი შეფასდეს და მთავრობამ უფრო გრძელვადიანი სტრატეგიული ხედვები შეიმუშაოს. ქართული არხების საკაბელო ტელევიზიების ნაწილმა შესაძლოა სამუდამოდ გათიშონ მედია რაიტ ჯორჯიასა და საკაბელოებს შორის მოლაპარაკებების ახალი ეტაპი უნდა დაიწყოს. სიკვდილის პოზიცია და მარეგულირებლის განცხადება რამდენიმე წამში.
2016 წლის განმავლობაში ავტობუსების მიერ გადაყვანილ მგზავრთა რაოდენობა 121,140,000 შეადგინა, რაც მეტროს საშუალებით გადაყვანილ მგზავრთა რაოდენობაზე 15,710,000-ით მეტია. საქართველოს განახლებადი ენერგიების კომპანიას ქარის და მზის სადგურების მშენებლობისთვის მონაცემების შესწავლის მიზნით ენერგეტიკის სამინისტროსთან გაფორმებული 17 მემორანდუმით და 7 ქარის, 10 კი მზის ენერგიის ათვისებას ეხება. ბიზნესი ახლებით ვართ ეთერში. ქართული არხების საკაბელო ტელევიზიების ნაწილმა შესაძლოა სამუდამოდ გათიშონ. ამის შესახებ საქართველოს საკაბელო ტელევიზიების კავშირის აღმასრულებელმა დირექტორმა განაცხადა. მან არხების შესაძლო გათიშვა 1 დეკემბრიდან დაანონსა. ამ პროტესტის ერთ-ერთი მთავარი მიზანია, რომ ვინც არ იცის რა ხდება ამ დარგში სატელეკომუნიკაციო ბაზარზე, გაიგოს ყველამ, რომ 1 დეკემბერს ეს არხები შესაძლოა სამუდამოდ გაითიშოს. არ მოხდეს ისე, რომ 1 დეკემბერს გაითიშოს და დაიწყოს კითხვები, რატომ მოხდა ასე, რატომ არ გაკეთდა ჩვენი მხრიდან განცხადებები და ასე შემდეგ. ყველას მივაწვდენ ხმას, ვისაც ხელიწიფება რომ იმოქმედოს, ამბობს ბერვაშვილი. ვინც უყურებენ უკვე საკაბელო ოპერატორებს შორის მიმდინარე კონსულტაციები, რომ და ვიღაცას დაურიგოთ. აი ამაშია პროტესტის გამოხატვა კონსტიტუციით გარანტირება, ეს ფიზიკურ და იურიდიულ პირებს ერთნაირად აქვს. შესაბამისად, არანაირი კანონის დარღვევას არ აქვს ადგილი. პირველ რიგში ეს კეთება სწორედ მომხმარებელთა ინტერესების გათვალისწინებით, იმიტომ რომ ყველას კარგად უნდა ესმოდეს. თუ კი ოპერატორები ასე უცბად დათანხმდებიან ამას, არ აქვს მნიშვნელობა რამდენ ლარს, რამდენ არხზე, ეს შეიძლება გაიზარდოს უსასრულობამდე. კანონის ლიმიტი არ არის დადგენილი, რომ სადამდე შეუძლიათ მათ თანხის მოთხოვნა. თუ დათანხმდება, ეს შეიძლება ეს მომავალ წელს გახდეს არაორი ლარი, არამედ 10 ლარი იყოს. ეს ხომ მომხმარებელთა ინტერესების დასაცავად კეთდება, იმიტომ რომ პრაქტიკულად გამოდის, რომ ის, რასაც თქვა ერთ მეზობელს აქ უფასოთ, მეორემ ვიღაცამ იმაზე ძალიან ბევრი უნდა გადაიხადოს, ხო, გაცილებით ბევრი. მეორე ამ პროტესტის ერთ-ერთი მთავარი მიზანი იყო ის, რომ ვინც ანუ არ იცის რა ხდება ამ დარგში, სატელეკომუნიკაციო ბაზარზე და მედია ბაზარზე, გაიგოს ყველამ, რომ 1 დეკემბერს შესაძლოა ეს არხები სამუდამოდ გაითიშოს. ანუ რომ არ მოხდეს, რომ 1 დეკემბერს უცბად გაითიშა და დამთავრდა და რატომ არ უცოდით, რატომ არ გააკეთეთ განცხადება. წერილობითი განცხადება გაავრცელა სილქნეტმაც. კომპანიისთვის მიუღებელია ერთ პაკეტად ისეთი არხების შესყიდვა, რომელთაც სხვადასხვა რეიტინგი და სარედაქციო პოლიტიკა აქვთ. კომპანია ლოგიკურად მიიჩნევს პაკეტის დაშლას და თითოეულ არხზე ცალკეული პირობების განხილვას. ამ შეთავაზებით მოკლებული ვართ შესაძლებლობას მივიღოთ გადაწყვეტილება თითოეულ არხზე ინდივიდუალურად და მომხმარებლის ინტერესის გათვალისწინებით, რაც ეწინააღმდეგება ჯანსაღი და სამართლიანი კონკურენციის ბიზნეს პრინციპს. შესაბამისად, 6 არხის ერთიან ტრანზიტზე გადასახადთან დაკავშირებით საუბარი მიუღებელია, თუმცა ლოგიკურად მივიჩნევთ პაკეტის დაშლას და თითოეულ არხზე ცალკეული პირობების განხილვას, რაზეც არაერთხელ ვაცნობეთ მაუწყებელთა წარმომადგენელს მედია რაიტს ჯორჯიას წერილობით. ჩვენ ვიმოქმედებთ კანონიდან გამომდინარე და ვთვლით, რომ თუ მოლაპარაკებების სწორად წარიმართება, შევძლებთ მივიღოთ ის გადაწყვეტილება, რომელიც მისაღები იქნება როგორც ჩვენი მომხმარებლისთვის, ისე ბიზნესისთვის. საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისია კი მაუწყებლობის ტრანზიტზე ავტორიზებულ პირებს იმ წერილს ახსენებს, რომლითაც მათ ერთხელ გაფრთხილების სახით უკვე მიმართა. კომისიის განმარტებით, ვიდრე მაუწყებლობის ტრანზიტის მომსახურების მიმწოდებელი საკუთარი ინიციატივით მომხმარებელს მომსახურება შეუწყობს, მას ამის შესახებ 10 სამუშაო დღით ადრე უნდა მისცეს გაფრთხილება. გარდა ამისა, კომისიის წერილში აღნიშნულია, რომ თუ ლიცენზირებული პირის მაუწყებლობა ხელმისაწვდომია საქართველოს მოსახლეობის არანაკლებ 20%-ისათვის, მას უფლება აქვს სიგნალის ტრანზიტისათვის ავტორიზებული პირისგან ანაზღაურება მოითხოვოს. ხელშეკრულების გაფორმებამდე კი მხარეებმა მოლაპარაკებები კეთილსინთეზურად უნდა წარმართონ. პარლამენტის საბიუჯეტო ოფისი მომავალ წელს 4.9%-იან ეკონომიკურ ზრდას ელოდება. ამის შესახებ ოფისის ხელმძღვანელმა თათია ხითაგურმა საქმის კურსში განაცხადა. მისი განმარტებით, ამ პროგნოზის საფუძველს სხვა ეკონომიკურ ფაქტორებთან ერთად დაგეგმილი კაპიტალური ხარჯების ზრდის დონე იძლევა. მთავრობა 2018 წელს 4.9%-იან ეკონომიკურ ზრდას ვარაუდობს. პროგნოზი ასახავს მოსაოდნელ ტენდენციებს, რომელიც ეხება ერთი მხრივ სავაჭრო პარტნიორი ქვეყნების მოსაოდნელ ეკონომიკურ განვითარებას და მეორე მხრივ შიდა პოლიტიკას და ასევე ეყრდნობა მთავრობის ფისკალურ პოლიტიკას. დიდი განმსაზღვრელი ფაქტორი აღნიშნული მაჩვენებლების არის ფისკალურ პოლიტიკაში გაწერილი კაპიტალური ხარჯების არსებითი ზრდა.
საქართველოს 2018 წლის ბიუჯეტის მაღალი დეფიციტი ინფლაციის რისკებს არ ქმნის, ასე აფასებს საქართველოს ეროვნული ბანკი 2018 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტის პირველ ვარიანტს. ცენტრალური ბანკის დასკვნაში აღნიშნულია, რომ მაკროეკონომიკური სტაბილურობის უზრუნველსაყოფად სასურველია საშუალოვადიან პერიოდში ბიუჯეტის დეფიციტის შენარჩუნება 3%-ზე დაბლა იყოს. ნაერთი ბიუჯეტის დეფიციტი 2018 წელს მშპ-ს საპროგნოზო ოდენობის 3.7%-ია დაგეგმილი, რომელსაც ხელს ეროვნული ბანკის პრეზიდენტი აწერს. ასევე აღნიშნულია, რომ მნიშვნელოვანია საშუალოვადიან პერიოდში გაგრძელდეს ქვეყნის ბიუჯეტის პარამეტრების შესაბამისობა საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ მხარდაჭერილი გაფართოებული დაფინანსების მექანიზმის პროგრამით შეთანხმებულ ფისკალურ მაჩვენებლებთან. 2018 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტზე საკუთარი დასკვნა სახელმწიფო აუდიტის სამსახურმაც გამოაქვეყნა. საკმაოდ მოცულობით დასკვნაში გენერალური აუდიტორი შეფასებას იძლევა, რომ ბიუჯეტი განვითარებას და ზრდაზეა ორიენტირებული, მაგრამ არა უნაკლო და აუდიტის სამსახურს აქვს რიგი შეკითხვები. ჩვენ გქონდა კითხვები, შენიშვნები თვითონ პარამეტრების დაგეგმვასთან დაკავშირებით, ეკონომიურ ზრდასთან, იყო კითხვები ინფლაციის პარამეტრთან დაკავშირებით, იყო კითხვები, ესე იგი, მიმდინარე ანგარიშთან დაკავშირებით, ბიუჯეტის დეფიციტთან დაკავშირებით. ყველა, იყო ტექნიკური სახის კითხვები, ჩვენი რეკომენდაციები არის ჩამოყალიბებული და არის გაზიარებული კოლეგებთან. საქართველოს განახლებადი ენერგიების კომპანიას ქარის და მზის სადგურების მშენებლობისთვის მონაცემების შესწავლის მიზნით ენერგეტიკის სამინისტროსთან 17 მემორანდუმი აქვს გაფორმებული, საიდანაც 7 ქარის, 10 კი მზის ენერგიის ათვისებას ეხება. კომპანიის დირექტორის მოადგილემ გიორგი ბეჟუაშვილმა საქმის კურსთან აღნიშნა, რომ გენერაციის ამ ობიექტებისათვის 1 მეგავატი დადგმული სიმძლავრის მიღება დაახლოებით $1,100,000 დაჯდება. რაც შეეხება გარანტირებული შესყიდვის პირობებს, კომპანია შეეცდება, რომ ენერგეტიკის სამინისტროს მიერ დადგენილი პირობების დაცვით პროექტები კონკურენტუნარიანი იყოს. სახელმწიფო ახალი სადგურების ელექტროენერგიას წელიწადში 8 თვე და 1 კილოვატ-საათს მაქსიმუმ 6 ცენტად შეიზღიდის. 2016 წლის განმავლობაში ავტობუსების მიერ გადაყვანილ მგზავრთა რაოდენობა მას 21,140,000 შეადგინა, რაც მეტროს საშუალებით გადაყვანილ მგზავრთა რაოდენობაზე დაახლოებით 15,710,000-ით მეტია. მეტრომ გასულ წელს 105,430,000 მგზავრი გადაიყვანა. რიყე-ნარიყალასა და ჭავჭავაძის გამზირ კუსტბის საბაგიროს მიერ გადაყვანილ მგზავრთა რიცხვმა კი 1,480,000 შეადგინა, ხოლო სამივე საშუალებით გადაყვანილ მგზავრთა რაოდენობა 2016 წელს ჯამში 228 მილიონს გადააჭარბა. თუ 2016 წლის მგზავრთა გადაყვანის დინამიკას 2015 წლისას შევადარებთ, აღმოჩნდება, რომ ავტობუსების მიერ გადაყვანილ მგზავრთა რიცხვი გასულ წელს შემცირებულია, ხოლო მეტროთი გადაყვანილთა რაოდენობა გაზრდილი. 2015 წელს ავტობუსებმა 121,660,000, მეტრომ კი 102,880,000 მგზავრი გადაიყვანა. გასულ წელს შეფასეთ თბილისის სატრანსპორტო კომპანიის ძირითადი საქმიანობიდან მიღებულმა შემოსავალმა კი ამ ყველაფრიდან გამომდინარე შეადგინა 103,260,000 ლარი. ამის შესახებ ინფორმაცია თავად კომპანიის 2016 წლის ფინანსურ ანგარიშებშია მოცემული. მთლიანი შემოსავლებიდან მიწისქვეშა ელექტროტრანსპორტის საქმიანობით მიღებული შემოსავალი 51,780,000 ლარია. ავტობუსების საქმიანობის შედეგად მიღებული შემოსავალი კი 60 მილიონ ლარს უტოლდება. რაც შეეხება საბაგიროებს, ამ შემთხვევაში რიყე-ნარიყალას და ჭავჭავაძის გამზირი კუსტბის საბაგიროების საქმიანობით მიღებულმა შემოსავალმა გასულ წელს შეადგინა 1,480,000 ლარი. კომპანიის ხარჯებმა კი 2016 წელს ჯამში 121 მილიონს გადააჭარბა. თბილისის სატრანსპორტო კომპანია, რომლის 100%-იანი წილის მფლობელიც დედაქალაქის მერია, 1966 წლიდან ოპერირებს. კომპანიის ძირითადი საქმიანობის სფეროს კი ქალაქის მასშტაბით მეტროს, ავტობუსების და საბაგიროების მეშვეობით მგზავრთა რეგულარული გადაყვანა წარმოადგენს. ქათის ორი ახალი გამძლე სმარტფონის ქათ S31-ის და ქათ S41-ის პრეზენტაცია შედგა გუშინ. ღონისძიებაზე ქათის მობილური ტელეფონების ექსკლუზიურმა წარმომადგენელმა კომპანიამ K2M საზოგადოებას ქათის გამძლე ტელეფონების ახალი სახეც წარუდგინა. ეს დავით კაცარავა. დეტალებს უკვე ქათის სმარტფონებზე ნინი ლონგურაშვილის სიუჟეტში ვნახავთ.
Smartphone-ის CAT S41-ის გაყიდვა უახლოეს დღეებში დაიწყება. ორი ახალი გამძლე smartphone-ის CAT S31-ისა და CAT S41-ის პრეზენტაცია გუშინ გაიმართა. Smartphone-ს გააჩნია ენერგიის გაზიარების ფუნქცია გარდა ამისა. CAT S41-ს აქვს მაღალი ხარისხის ეკრანი. 60 წუთის განმავლობაში 2 მეტრს სიღრმემდე წყალგაუმტარი და 1.8 მეტრის სიმაღლემდე დარტყმაგამძლე კორპუსი. ქეთის სტრატეგია არის, რომ მისი პროდუქცია იყოს განსაკუთრებულად გამძლე და გამოადგეს იმ ადამიანებს, რომლებიც ექსტრემალური ცხოვრების წესით ცხოვრობენ, ან უბრალოდ აქტიური ცხოვრების წესი აქვთ. და ეს ორი ახალი მოდელიც აი ამ ხაზის გაგრძელება არის, კიდევ უფრო გაუმჯობესებული არის გამძლეობის პარამეტრები, გაუმჯობესებულია პროცესორი, ეკრანი, კამერა, ყველაფერი გაუმჯობესებულია და განსაკუთრებით დატვირთვა აქცენტი გაკეთებული არის ბატარეის გამძლეობაზე, ანუ გაზრდილი არის ბატარეის მოცულობა და ძალიან დიდხანს 3-4 დღე შეიძლება მეტიც იხმაროს ტელეფონი ადამიანმა დატენვის გარეშე. მათთვის, ვინც ექსტრემალურ სიტუაციებში ხშირად ხვდებიან, ძალიან მნიშვნელოვანია გარესამყაროსთან შეუფერხებელი კავშირი. CAT-ის smartphone-ების სახე დავით კაცარავა გახდა. ტელეფონია ეს ორი მოდელი, S41 და S31 მართლა ძალიან გამძლე ტელეფონები არის. მათ ტექნიკურ მახასიათებლებზე მე საუბარს ამ დღეს არ დავიწყე, მე უბრალოდ ვიტყვი, რომ მათთან ერთად, მოდელებთან ერთად შესაძლებელია ნებისმიერ თავგადასავალში მონაწილეობის მიღება და ეს ტელეფონები ნამდვილად არ გიღალატებენ და მე ვფიქრობ, რომ ის სლოგანი, რომ ეს 41 არის შეუჩერებელი ტელეფონი, ნამდვილად ამართლებს თავის თავს და ჩემს ცხოვრებაში, ჩემს ყოველდღიურ ცხოვრებაში, რომელიც მუდამ დაკავშირებული არის თავგადასავალთან, ეს შეუცვლელი ტელეფონები გახდება. Caterpillar-ი 1925 წელს ამერიკაში დაარსდა, ის მსოფლიო ლიდერია სამშენებლო და საინჟინრო ტექნიკის წარმოებაში. 2012 წელს მისი ლიცენზიით Bullet Group-მა დარტყმაგამძლე და წყალგაუმტარი მობილური ტელეფონების წარმოება დაიწყო. მას შემდეგ CAT-ის მობილური ტელეფონები მთელი მსოფლიოს მასშტაბით ხარისხის და გამძლეობის ეტალონად ითვლება. სიუჟეტის სრულობისას გადმონაცვლებაც მოახერხეთ და ახლა საერთაშორისო სავალუტო მიმოხილვით უნდა გავაგრძელოთ საქმიანი დილა. მithumetes დოლარის ფასმა გუშინ კვირანახევრის უმაღლეს წერტილს მიაღწია სხვა ძირითადი ვალუტების მიმართ. დოლარის ფასის ზრდაზე მოქმედება ამერიკის წარმოების სტატისტიკამაც იქონია, რომელმაც გასულ თვეს პროგნოზების შესაბამისი ზრდა აჩვენა. ცალკე ანგარიშმა ასევე აჩვენა ის, რომ შტატების საექსპორტო და საიმპორტო ფასები მოსალოდნელზე მეტად არის სექტემბერში გაზრდილი. დოლარი ისედაც ძლიერად იყო ორშაბათის ცნობების გამო, რომ პრეზიდენტი ტრამპი ფედის ხელმძღვანელის ჯენეტ იელენის შემცვლელად მომავალ წელს უკვე სტენფორდელ ეკონომისტ ჯონ ტეილორს ამზადებს. ხოთაშორის ტეილორი უფრო აგრესიული მოთამაშეა ვიდრე იელენი. ევროს ფასი კი დოლარსა და 17.9 ცენტამდეა დაცემული, მას შემდეგ რაც გერმანული ეკონომიკური სენტიმენტის მოსალოდნელზე დაბალი ზრდა დაფიქსირდა. შესუსტდა გიროვანქა სტერლინგიც და მისი ფასი დოლარსა და 31.9 ცენტზე ოდნავ მაღლაა გაჩერებული. ბენეკოფ ინგლისის მმართველმა მარკ კარნიმ ხალხს სამშაბათს ბრექსიტის შეთანხმების შესაძლო ვერ მიღწევის შედეგებიც გააცნო. მან განაცხადა, რომ ბანკი მზად არის ყველაზე ცუდი სცენარისთვისაც და აქვე აღნიშნა, რომ ბრიტანული ფირმები ნაკლებად თავდაჯერებულები არიან ტრანზაქციის თაობაზე. ოდნავ გაძვირდა დოლარი იაპონური იენისთვისაც, დოლარის ფასი ამ შემთხვევაში 112-ზე მეტ იენამდე ავიდა. ხო, ეხლა მოდი გადავხედოთ, რაც შეეხება კრიპტოვალუტებს. ბიტკოინის ფასი სამშაბათს ოდნავ შემცირდა, გაიაფების მიზეზია ტრეიდერებს მოგების გატანა შედარებით ადრე მოუნდათ. ბიტკოინის ფასი $5,600-ზე დაბლა წავიდა, თუმცა მისი სარეკორდო ნიშნული 5,876 ძალიან ახლოს არის. ბაზარი ელის 25 ოქტომბერს, როცა ბიტკოინ გოლდი უნდა გამოეყოს და ეს ალბათ თქო მესამე ბიტკოინი იქნება ბიტკოინ ქეშთან ერთად. მეორე განაყოფი ბიტკოინ ქეში ფასი კი მისი ფასი არის 13% გაზრდილი, $324-ზე ავიდა. სამხრეთ კორეულ ბითემზე სავაჭრო მოცულობებმა საკმაოდ კარგი შედეგი დადო და ამან გააჩინა განცდა, რომ ქვეყანაში ბიტკოინ ქეშზე არის მეტი მოთხოვნილება. მეორე უდიდესი კრიპტოვალუტა დაახლოებით 3.9%-ით გაიაფთა, ეთერიუმზე საუბარი. ეს ხდება ერთი დღის შემდეგ, რაც ეთერიუმის ბლოკჩეინის პროტოკოლის განახლება ბიზანტიუმი ჩაეშვა. ახლა ერთი ეთერიუმის ფასი $322 უახლოვდება. აი ესეთი ამბებია კრიპტოვალუტებზე. მე მოხარული ვარ, რომ
კრიპტოვალუტების თემა, მას შემდეგ რაც ჩვენ საქმიანი დილა დავიწყეთ, იმდენად პოპულარული და მნიშვნელოვანი გახდა საქართველოში და ამაში ძალიან დიდი წვლილი კომპანია Pirveliსაც მიუძღვის ის წარმომადგენელს მეურნეობაშიც, რომელიც ჩვენი კოლეგაა და თანაწამყვანი არის და ამ პარასკევსაც შემოგვიერთდება. თითქმის 400%-ით არის გაზრდილი ცნობადობა კრიპტოვალუტების და მე ძალიან ვხარობ იმ თემით, რომ საქართველოში ესე ინტერესდებიან ამ თემით და ცხადია სულ უფრო და უფრო ახალი პროდუქტები დაიდება, მით უმეტეს ბლოკჩეინის შესაძლებლობები მართლაც რომ ულიმიტოა. მოდი ახლა გავიდეთ შედარებით მოკლე რეკლამაზე, თუმცა მას წინ ამინდის გრძელვადიანი პროგნოზი მოუწევს. თქვენ ნახავთ ახლა შემდეგი 3 დღის განმავლობაში რა ამინდი იქნება საქართველოში. სულ მალე დაგებრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. წლის სახელმწიფო ბიუჯეტის კანონპროექტის განხილვის პირველი ეტაპი საკომიტეტო მოსმენების დონეზე პარლამენტში დასრულებულია. მთავარ საფინანსო დოკუმენტთან დაკავშირებით მთავრობის წევრებს, თავად პარლამენტარებს და უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოს სხვა წარმომადგენლებს საკუთარი დასკვნები, მათ შორის აუდიტის სამსახურმა, ეროვნულმა ბანკმა და საბიუჯეტო ოფისმაც წარუდგინეს. ამ თემაზე თუ რა დასკვნები იყო, თათია ჩაფიჩაძე ცოტა ხანში შემოგვიერთდება, თუმცა ეხლა მაქვს პატივი წარმოგიდგინოთ საქართველოს პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის ხელმძღვანელი, მისი თავმჯდომარე ირაკლი კაუზანაძე, რომელიც დილიდან ტელეპირველს სტუმრობს და საქმიანი დილის ეთერშია. დილამშვიდობის ბატონო ირაკლი, მადლობ თქვენი დროისთვის, რომ მოიცალეთ ამ პერიოდში. ბიუჯეტზე და ზოგადად საქართველოს ეკონომიკაზე სასაუბროთ. მისით დავიწყოთ, რა ძირითად გამოწვევებს ხედავთ მაინც საქართველოს ეკონომიკისათვის, რომელიც დღეს მას აქვს თქვენი აზრით, როგორ ვითარდება იგი, რამდენად საკმარისია განვითარების ეს ტემპი და თქვენი შეულის შეფასება პროცესებისა. დიდი მადლობა გიორგი მოწვევისათვის. სანამ ბიუჯეტზე გადავალთ, მაშინ თქვენ კითხვას უპასუხებ თავარი გამოწვევა. მაინც ტრადიციული საქართველოს ეკონომიკისთვის არის მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი, რომელიც ტრადიციული მემკვიდრეობა გვაქვს, მას შემდეგ რაც დამოუკიდებლობა მიიღო ამ ქვეყანამ. მიუხედავად იმისა, რომ ბოლო პერიოდში მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი უმჯობესდება, ბოლო მონაცემებიც რო იყო მიმდინარე კვარტალებში თქვა თუნდაც 40 მილიონით გაუმჯობესდა. ეს მემკვიდრეობა გვაქვს, ეს პრობლემა არის გამოწეულია იმით, რომ თავის მხრივ ეს პრობლემა არსებობს, იმის გამო, რომ ვაჭრობაში ჩვენ გვაქვს იგივე თქვათ იმპორტი ექსპორტს მნიშვნელოვნად აღემატება ამ თვალსაზრისით. გარდა ამ კუთხისა
ამ დაბალანსება ამ მიმდინარე ანგარიშის დეფიციტს აქვს ინვესტიციების გარკვეულწილად იზრდება, მაგრამ მიუხედავად ამისა, იგივე სავაჭრო ბალანსს ვერ ვაბალანსებთ, ამ თვალსაზრისით ყველაზე მოწყვლადი ეს არის მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი. ეს არის მემკვიდრეობა პრობლემატური, რომელიც ქართულ ეკონომიკას აქვს, მაგრამ მიუხედავად ამისა, ოპტიმიზმი ჩვენ გვაქვს იმ თვალსაზრისით, რომ თქვენ მოგეხსენებათ 2017 წლის ბიუჯეტი 18-ზე არ გადავდივარ. 2017 წლის ბიუჯეტი ჩვენ დაგეგმილი გქონდა და გვაქვს 4%-იან ზრდაზე, მაგრამ დღევანდელი მდგომარეობით უკვე ფაქტი გვაქვს 4.7%-იანი ზრდა გვაქვს უკვე მიღებული და თუ 9 თვის შედეგებსაც ნახავთ თქვენ 9 თვის, ხო? 102.4%-ით არის შესრულება. ანუ შემოსავლებში პრაქტიკულად თითქმის 102 მილიონით მეტი მივიღეთ, ვიდრე დაგეგმილი ქონდა. ეს არის ძალიან კარგი მონაცემი ამ თვალსაზრისით და იგივე ეკონომიკის სხვა დარგებსაც მე არ გულისხმობ მარტო იმ სექტორს, რომელიც ჩვენს კომიტეტის პროფილია, თქვა იგივე ფინანსთა სამინისტრო დაუშვათ იგივე ეროვნული ბანკი, თუ ნახავთ ეკონომიკის სხვა სექტორებს, იგივე ტურიზმს ნახავთ, თქვენ გადმორიცხვებს ნახავთ, ხო, ექსპორტი და შემდეგ ყველა მიმართულებით მნიშვნელოვანი ზრდა არის, იგივე ტურიზმმა ყველანაირი რეკორდი მოხსნა, ხო, 6 მილიონი ტურისტი მივიღეთ და 2.2 მილიარდი დოლარი შემოსავალი, ამიტომ ამ თვალსაზრისით მართლაც ოპტიმისტური მონაცემები გვაქვს. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ყველაზე პრობლემატური ამ გვაქვს ჩვენ ის მემკვიდრეობა, რაც ბოლო პერიოდების უკვე დეკადური არის მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი, რომელიც უნდა მოგვარდეს იმით, რომ სავაჭრო დეფიციტი დაბალანსდეს და ინვესტიციები გაგვიზარდოს. ეს ორი მიმართულება აბალანსებს ამ საკითხს და ასე შემდეგ და ასე. თავარი გამოწვევა გასაგებია და კითხვაზე პასუხი გაცემულია. გადავიდეთ 2018 წლის ბიუჯეტზე, ბატონო ირაკლი, როგორც პროფესიონალმა ფინანსისტმა, აღმოაჩინეთ თუ არა რაიმე განსხვავებული ამ პროექტში, რომელზეც დარწმუნებული ვარ წინასწარ კონსულტაციები თქვენს კომიტეტთანაც მიმდინარეობდა ფინანსთა სამინისტროს მხრიდან და არის თუ არა 2018 წლის ბიუჯეტი თქვენთვის რაღაცით გამორჩეული თუ იჯდება იმ გეგმაში, რაც მთავრობამ წარმოადგინა განვითარების თვალსაზრისით. საბიუჯეტო პროცესი თქვენ მოგეხსენებათ ერთ-ერთი კვალიფიციური ეკონომისტი და ჟურნალისტი ბრძანდებით და თქვენი გადაცემაც სულ უფრო და უფრო იხვეწებოდა. ეს არ არის მარტო კომპლიმენტი ამ თვალსაზრისით, მე მინდა გითხრათ, იწყება არა 1 ოქტომბერს ამ ქვეყანაში. 1 ოქტომბერს ჩვენ მივიღეთ ბიუჯეტის პროექტი, მაგრამ პროცესი იწყება ჯერ კიდევ მაისში, როდესაც პარლამენტი ღებულობს ეგრეთ წოდებულ ბიდიტი დოკუმენტს, სადაც ძირითადი პარამეტრები არის. 1 ოქტომბერს მთავრობამ შემოიტანა დოკუმენტი, რომელიც არის ეგრეთ წოდებული პირველი ვერსია, პირველადი ვერსია ბიუჯეტის, რომელიც არის 1072 გვერდისგან შემდგარი დოკუმენტი. ეხლა აქ ჩვენ არ უნდა წარმოადგინოთ, რომ ეს იქნება საბოლოო ვერსია. პირველადი ვერსია, რომელიც იყო განშადი და განხილვადი და დავამთავრეთ საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის შემაჯამებელი სხდომით და ძალიან ბევრი შენიშვნით ამ დოკუმენტთან მიმართებაში, რომელიც ჰქონდა როგორც ოპოზიციას, ასევე უმრავლესობას და ამავდროულად, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ პროგრესი არის ყველა მიმართულებით ამ დოკუმენტში. მე მინდა გითხრათ, რომ 12 მილიარდ 364 მილიონი არის ასიგნებები ხარჯვისათვის ამ ბიუჯეტში. და განსხვავება თუნდაც იმ ბიუჯეტისგან, რომელსაც ახლა სახელმწიფო ახორციელებს არის 959 მილიონი. 950 მილიონით მეც დახარჯავს 2018 წელს სახელმწიფო ვიდრე წელს ხარჯავს. ხო? ასე ფაქტია. პრაქტიკულად თითქმის ხა მე დარწმუნებული ვარ, ციფრი კიდევ უფრო მეტად გაიზრდება, მაგრამ დღევანდელი მდგომარეობიდან გამომდინარე დაახლოებით 1 მილიარდით მეტი ლარი დაიხარჯება მომავალ წელს, ვიდრე წელს იხარჯება, ხო? სად მიდის ეს ფული? არის თუ არა ეს მნიშვნელოვანი საწავლის ფული? ერთი ქვეყანა ამბობს და დღევანდელი მთავრობა და პრემიერის ეს პრიორიტეტი არის, რომ სივრცითი პროგრამას ვეძახით ჩვენ, ინფრასტრუქტურა, რა პროექტებია ეს? ეხლა ეს ქვეყანა საქართველოს
სადაც მდებარეობს, მისთვის ერთ-ერთი მთავარი ფუნქცია არის, ხო, დამაკავშირებელი არის შუა აზიის ქვეყნების შავი ზღვისპირეთთან, ხო, ევროპასთან დამაკავშირებელი. ამიტომ აქედან გამომდინარე ეს ინფრასტრუქტურა უნდა იყოს ყველაზე უფრო მეტად მოწესრიგებული. მე ასე მგონია. ამ თვალსაზრისით ინფრასტრუქტურული პროექტები არის ერთ-ერთი მთავარი და 1,830 მილიონი არის ამ ბიუჯეტში ჩადებული 2018 წლის ბიუჯეტში და მათ შორის ხო სხვაობა მინდა გამოვყო 572 მილიონით არის გაზრდილი პირველად ვერსიაში ინფრასტრუქტურის სამინისტროს ხარჯები. და შედარებით და ითვალისწინებს ყველანაირი გზების, აეროპორტების, შიდა საქალაქო ინფრასტრუქტურების მოწესრიგებას და მათ შორის პრემიერ-მინისტრმა თქვა და ჩვენც გვინდა ვთქვათ, რომ გვინდა რომ 2021 წელს სრულად აერიკოტის ველტეხთან დაკავშირებული თემებით ეს მოწესრიგდეს. მომავალ წლებში კიდევ უფრო გაიზრდება, იმიტომ რომ დასასრულებლად ხო წარმოვიდგინეთ რამხელა ნახტომია. რაც არ ყოფილა ის არის, ხო? ხა მე უბრალოდ კითხვა მაქვს და კითხვა მქონდა შემაჯამებელ სტომაზე ინფრასტრუქტურის სამინისტროს დავს. გააქვთ თქვენ შესაძლებლობა იმისა, რომ ეს მოცულობის თანხები აითვისოთ. ხო არ არის ეს? მათი პასუხი არის, რომ ჩვენ შეგვიძლია ესა კონტრაქტები გვაქვს, ეგრეთ წოდებული ტერმინიც უნდა გამოიყო, feasibility study არის ამ პროექტთან დაკავშირებით. საერთაშორისო კითხვები ქონდა ამ თვალსაზრისით ოპოზიციას, იყო იგივე კითხვები სახელმწიფო აუდიტისა და შემდეგ ინფრასტრუქტურის სამინისტრო გვარწმუნებს და მე იმედი მაქვს, რომ ისინი ამას შეძლებენ. და ჩვენთან ეთერში ბატონო ინაკლი, ბატონი ზურაბალოვიძე რო იყო მოსული, მეტი თანხა თუ იქნება, იმაზე მეც ავითვისებთო. ნამდვილად არის ამის შესაძლებლობა, როგორც ჩანს, იმიტომ რომ ინფრასტრუქტურის სამინისტრო დღევანდელი მდგომარეობით ესე იგი 300 მილიონით მეტ სიტყვით ის ვიდრე ქონდა ამის შესაძლებლობა და ეს ნამდვილად კარგია. დღევანდელი მინისტრი ამას ადასტურებს და ამ თვალსაზრისით კარგია, იმიტომ რომ ამ ქვეყნის ერთ-ერთი მთავარი ფუნქციაა. ის გეეჭვებათ ამ პროექტის მიხედვით? გარდა ამისა, გარდა ძალიან კითხვა და დაუბრუნდები მე. აი, რადგან ინფრასტრუქტურის სამინისტროს დაკავშირებით თქვენ ამბობთ, რომ მათგან მიიღათ კონკრეტული პასუხი. ის რაც პირველადი განხილვის შემდეგ დაგრჩათ ეჭვათ. რა არის ეს საკითხი ამ პროექტში? აუცილებლად პასუხით. გარდა ამისა, არის იქ ზრდა ეკონომიკური ზრდა, ხო? ეკონომიკური ზრდა 4.5%. ეხლა ასეთი კითხვა გქონდა ჩვენ და ეს ჩვენი თავარი ამ ჩვენი კომიტეტის თავარი მაკროეკონომიკური თვალსაზრისით ბიუჯეტი არის თორასწორად გამართული, ხო? დღეს ჩვენ 4% გვაქვს დაგეგმილი 4.7%-ის დაგვაქვს. რამდენად სწორია დაგეგმვა 4.5%. ხო არ უნდა დავიგებო. დაკორექტირდეს, კი. დაკორექტო უფრო მეტად ხო არ უნდა გავიზარდოთ და ამ შემდეგ და ამაზე გარკვეული პასუხები მივიღეთ, თუმცა კიდევ ეს ჩვენ ერთ-ერთი მთავარი შენიშვნაა, რომელიც ჩავდივით და გადავგზავნით და იმედია რომ ფინანსთა სამინისტროსგან ამ თვალსაზრისით დამატებით არგუმენტებს მივიღებთ, თუმცა მინდა გითხრათ, რომ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტები, რომელთანაც მე შეხებები მაქვს და პარლამენტში საერთაშორისო ტრადიცია აღდგა და საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისია, რომელიც საქართველოში ჩამოდის, პარლამენტში მოდის და საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტს ხდებოდა ეს ძალიან გვწევნებს ჩვენ. ამათთან კონსულტაციები გვაქვს, ისინი უფრო კონსერვატიულად უყურებენ აი ამ ზრდას ამ თვალსაზრისით და მე ვფიქრობ, რომ აი ამ კუთხით ზრდასთან დაკავშირებით პასუხს მივიღებთ ფინანსთა სამინისტროსგან. მეორე დეფიციტი, ბიუჯეტის დეფიციტი. ორი პარამეტრი გვაქვს. ერთი საქართველოში არსებული სტანდარტებით, იქ ნამდვილად დაბალია, მაგრამ მეორე მხრივ არის საერთაშორისო სავალუტო ფონდი, რომელიც ითხოვს და შემდეგ დღევანდელი მოთხოვნებით, დღევანდელი 2017 წლის ბიუჯეტი, რომელთაც ხორციელდება, იქ არის 4.1%. ჩვენი ტიპის ქვეყნებისთვის არის საერთოდ სავალდებულო არა, მაგრამ სასურველი 3%-თან ახლოს 3.5%. არსებულ ბიუჯეტში არის შემცირებული და 3.7%-ია და ეს მე გარკვეულწილად მაწყნარებს, იმიტომ რომ კითხვა მქონდა ამას. თუმცა შენიშვნაში ესეც იყო, ბატონო. არის და იქნება და ასე დაკორექტირდება ალბათ დეფიციტის. რამდენად სწორია, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ ეს ციფრი არსებულ ბიუჯეტთან შედარებით არის შემცირებული და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მესამე მონაცემი რაც გქონდა, ეს არის ინფლაციასთან დაკავშირებული კითხვა. მოგეხსენებათ თქვენ, რომ ბიუჯეტში ჩადებული არის ინფლაციის მაჩვენებელი 3.5%. ეს მონაცემი არის ეროვნული ბანკისგან, 2018 წელთან მიმართებაში, თუ ხა
დღეს ჩვენ ტარგეტი გქონდა 4%, თუმცა მაღალია უფრო ინფლაცია. ეროვნული ბანკი გვარწმუნებს, რომ იქნება 3-ის დაკავშირებით, ამაზედაც გვინდა რომ დამატებითი არგუმენტები გქონდეს და ბიუჯეტის გადამუშავებულ ვერსიასთან მიმართებაში ალბათ კიდევ უფრო მეტი არგუმენტები გვექნება, თუმცა პარლამენტის ჩვენი საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის ხდომაზე და საერთოდ ბიუროზე პარლამენტის თავმჯდომარესთან ბატონ რაკობახიძესთან ჩვენ შევთანხმდით, რომ საერთოდ ტრადიცია არსებობს პარლამენტში, რომ ბიუჯეტის დამტკიცება და ფულად საკრედიტო პოლიტიკის დამტკიცება მიმდინარეობს ერთად. ჩვენ შევთანხმდით, რომ ამ პროცესს ერთმანეთისგან გავყოფთ. ჯერ დავამტკიცებთ ბიუჯეტს და მერე წავალთ ფულად საკრედიტო პოლიტიკის დამტკიცებაზე, რომ საშუალება ქონდეს პარლამენტს ამ ორ უნიშნელოვანეს პოლიტიკაზე და დოკუმენტებს ცალ-ცალკე იმსჯელოს და ეროვნულ ბანკს საშუალება რომ კარგი არგუმენტები ქონდეს რომ დაასაბუთოს რატომ არის ინფლაციის ტარგეტი მიზანით ზუსტად ის რაც ერთი მაჩვენებელია ახლა ვიდრე თათია შემოგვიერთება რაც დაუმატებს თქვენს მით ბატონო წყალიც არის ყავაც ყველაფერი რაც დაუმატებს თქვენს შენიშვნებს კიდევ აუდიტის და ეროვნული ბანკის თემებს თვალშისაცემი იყო ლარის კურსი დოლართან მიმართებაში სავალუტო ფონდი რომელთანაც თქვენ წლებია სხვა პოზიციებზეც ჩინებული ურთიერთობა გამოგარჩევთ მათ თავიანთ რეკომენდაციებში და გათვლებში ლარის კურსთან მიმართებაში აღებული აქვთ ტარგეტირება 2 და 4 ბატონაკლი ფინანსთა სამინისტროს დოკუმენტშია 2 და 5 თქვენი აზრით დაექვემდებარება ესეც კორექციას თუ დარჩება როგორ მიგაჩნიათ სწორად იდეაში მე ვფიქრობ რომ ჩემი მოსაზრება არის რომ 2 და 5 უფრო რეალურია ჩვენი ტიპის ეკონომიკისთვის ეს ბიუჯეტის ამ ვერსიაში არის გასაგებია რეალობასაც რო გადახედავთ ეს უფრო სწორი მგონია მე თუმცა 2.5 $1 ლართან მიმართებაში ეს არ ნიშნავს რომ ლარი ესე იქნება თქვენ მოგეხსენებათ სურავი კურსი გვაქვს შეიძლება ძროობა იქნეს ორივე მიმართულებით მაგრამ ჩვენ ამ კურსს ბიუჯეტში როდესაც ვიყენებთ ხოლმე საგარეო ვალების მომსახურებისთვის და არც შემთხვევაში სხვა მიმართულებით არ ვიყენებთ ეს ბიუჯეტი მიუხედავად იმისა რომ კითხვები იყო მაინც ორიენტირებული არის განვითარებაზე. აი კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გავუსვა. განვითარებაზე, ქვეყნის განვითარებაზე და ზრდაზე. აი პროექტებისთვის სადაც არის ჩადებული, ხო, განათლების სამინისტრო, ინფრასტრუქტურა, ჯანდაცვა, ხო? აი ინფრასტრუქტურის სამინისტროს კუთხით სადაც არის ყველა პროექტში გათვალისწინებულია დამატებითი სამუშაო ადგილების შექმნა, ახალი პროექტები გენერირებას უკეთებს, ახალ სამუშაო ადგილებს, ახალი ზრდას და დააშენა. ამიტომ მე ამ პროექტს ესე ვუყურებ. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს პროექტი დაემქენდებარება გადამუშავებას და მინდა აღვნიშნო, რომ ეხლა პროცესი ისეთნაირად წავა, რომ გადამუშავებული ვერსია შემოახოთ ნოემბრამდე და საბოლოოდ ამ პროექტს გრძელი ვადა აქვს. განვითარება აღნიშნა მათ შორის მთავარმა აუდიტორმა ქვეყნის, რომელიც ამ ბიუჯეტთან დაკავშირებით ერთ-ერთი განსაზღვრება იყო, როდესაც ის აფასებდა, რა იყო 48 გვერდიან დასკვნაში შენიშვნები, რა იყო ის რეკომენდაციები, რომელიც აუდიტის სამსახურის ახლა დანიშნულმა ხელმძღვანელმა პარლამენტში წარადგინა 2018 წლის ბიუჯეტის პროექტთან დაკავშირებით. ამაზე თათია ჩოფიჩაძე შემოგვიერთდება ახლა დაპირებისამებრ აუდიტის სამსახურის შეფასებებით თათია დილამშვიდობის და გისმენთ. აუდიტის სამსახურის შეფასებით ბიუჯეტი განვითარებასა და ზრდაზეა ორიენტირებული, მაგრამ ის არაა უნაკლო და გენერალურ აუდიტორს აქვს რიგი შენიშვნები და კითხვები, როგორც პარამეტრების დაგეგმასთან დაკავშირებით, ასევე ეკონომიკურ ზრდასა და ბიუჯეტის დეფიციტის საკითხზე. ინფრასტრუქტურა და მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება მთავრობის ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტია და ვალების დიდ ნაწილსაც ხელისუფლება სწორედ ამ მიზნით იღებს, თუმცა გენერალური აუდიტორის დასკვნაში ყურადღება ისეთ საინვესტიციო პროექტებზეა გამახვილებული, რომელთა 2017 წლის შესრულების მდგომარეობა საკმაოდ დაბალია. კრედიტის სახით გამოყოფილი სახსრების დაგვიანებით ათვისება კი ზრდის სესხის მომსახურების ხარჯებს. 2017 წლის 8 თვის მდგომარეობით გადახდილ იქნა 2.7 მილიონი ლარის ოდენობის ვალდებულების გადასახადი. აღნიშნული შესაძლებელია რიგ შემთხვევებში დაკავშირებული იყოს მთავრობის პრიორიტეტების, ან და სტრუქტურულ ცვლილებებსა და დისკრეციულ გადაწყვეტილებებთან. თუმცა მნიშვნელოვანია გამოყოფილი სესხების დროული და ეფექტიანი ათვისება და 2018 წლის ბიუჯეტის დაგეგმვის პროცესში პროექტების მიმდინარე შესრულების მდგომარეობის გათვალისწინება.
გენერალური აუდიტორის შეფასებით მართალია მომავალ წლებში მნიშვნელოვნად იზრდება ინფრასტრუქტურული პროექტების დაფინანსება, თუმცა ბიუჯეტის კანონპროექტზე თანდართული დოკუმენტაცია არ იძლევა განმარტებას თუ რა გავლენას იქონიებს ან როგორი იქნება აღნიშნული მოვლენების წილი ეკონომიკურ ზრდაზე საშუალოვადი ამ პერიოდში. აუდიტის სამსახურის დასკვნაში წელსაც მოხდა რეკომენდაცია სახელმწიფო ვალის მართვით სტრატეგიის შემუშავების და გამოქვეყნების საჭიროებაზე, რომლის მიზეზები დასკვნაშივეა განმარტებული. 2018 წლის ბოლოსთვის მოსალოდნელია ვალის ტვირთვის ინდიკატორის 1.4% პუნქტით გაზრდა 44.8%-მდე და 2016-2017 წლების მსგავსად კვლავ გადააჭარბებს საქართველოს სოციალ-ეკონომიკური განვითარების სტრატეგიას საქართველოს 2020-ით დადგენილ 40%-იან ნიშნულს. 2018 წელს სახელმწიფო ვალის ზრდაში საგარეო ვალის ზრდის ეფექტი 84%-ში ადგეს, რის შედეგადაც სავალუტო კურსის ცვლილება კვლავ რჩება სახელმწიფო ვალის პორტფელის მთავარ რისკ ფაქტორად. სახელმწიფო ვალის პორტფელის ზრდის შესაბამისად 624 მილიონი ლარით იზრდება სახელმწიფო ვალის მომსახურებისა და დაფარვის ხარჯები 2017 წელთან შედარებით, რაც ლიკვიდურობის რისკის ინდიკატორს 20%-დან 25%-მდე აუარესებს და 3%-ული პუნქტით აჭარბებს IMF-ის მიერ დადგენილ 22%-იან ლიმიტს. გენერალურმა აუდიტორმა თავის დასკვნაში ყურადღება მიაქცია ინფლაციის განსხვავებულ საპროგნოზო მაჩვენებელს, ანუ BDD-ით განსაზღვრულია 3.5%, როცა IMF-ი 3%-იან ინფლაციას პროგნოზირებს, ADB კი 3.5% ნახევრიანს. დასკვნაში წერია, რომ სასურველია კანონპროექტი შეიცავდეს დამატებით განმარტებას 2018 წლის ინფლაციური პროცესების შესახებ. მადლობა თათიას, აუცილებლად მას კიდევ ერთხელ დაუბრუნდებით წინ გველის ასევე ეროვნული ბანკის შეფასება და შედარებით უფრო მცირე მასშტაბის დასკვნა მოცულობით. ირაკლის ინტერვიუს, რასაც ახლა ონლაინ უყურებ, საკმაოდ დიდი ინტერესია. მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის. ბატონ ირაკლი, იყავით თუ არა ირაკლი მექვაბიშვილის რეკომენდატორებს შორის, როცა მისი კანდიდატურა იხილებოდა? არ დავმალე ჩემი სიმპათია, როცა ირაკლის კანდიდატურა გამოჩნდა. მახსოვს და თუ სწორად მახსოვს, რომ საბანკო სფეროში იყო გადაკვეთა, ანუ მუშაობდა იმ სტრუქტურებში, რომელსაც თქვენ ხელმძღვანელობდით, თუ მეშლება? ბატონ ირაკლის მე კარგად ვიცნობ ხდია ჩვენ ერთად მუშაობდით ევრობანკის სტრუქტურებში ერთად მუშაობ და შემდეგ მაგრამ მის რეკომენდატორებში მე არ ყოფილვარ პროცესთან მე შეხება არ მქონდა ხოლო როგორც პარლამენტის გასაგებია შეხება მაქვს იმიტომ მის რეკომენდაციებს რამდენად იზიარებთ ამ შემთხვევაში რაღაცებს დაასწარით უკვე თქვენ ახლა ბუნებრივია შეხება მაქვს მის რეკომენდატორი იყო პარლამენტის თავმჯდომარე ნომინაცია გაკეთა პროცესთან როგორც გითხარით შეხება არ მაქვს დღეს შეხება მაქვს იმიტომ რომ ეს ის სტრუქტურა რომელიც ჩვენი მთავარი ასე ვთქვათ ვერკეტია ინსტრუმენტია ნებისმიერი სახელმწიფო თუ სამთავრობო ხარჯების კონტროლისთვის. პარლამენტის მთავარი სტრუქტურა ეგ არის, ამიტომ ამ სტრუქტურასთან ორი არ მინდა გითხრათ, მაგრამ უმჭიდროესი ურთიერთობა უნდა გქონდეს პარლამენტს. ის საკონტროლებს ყველა ხარჯებს და მისი ნებისმიერი დასვლა ჩვენთვის მნიშვნელოვანია. საერთოდ ჩვენ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტები და სტრუქტურები, რომლებიც მუშაობენ, რეკომენდაციას გვიწევენ და დღეს პარლამენტში ჩვენს კომიტეტთან არსებობს ესეთი სამუშაო ჯგუფი, რომელსაც შეიმოადგენენ ბატონი პატაკუჟინაძე ხელმძღვანელობს, რომ სახელმწიფო აუდიტის ნებისმიერი დასკვნა, სადაც არ იქნება კრიმინალი. დიახ. კრიმინალური შემთხვევა თუ არის გენერალურ პროკურატურაში უნდა წავიდეს, მოდის ჩვენთან პარლამენტში და პარლამენტის ეს ჯგუფი იხილავს და ხდება ამ დასკვნის გაზიარება და ასეთ შემთხვევაში ხდება მოწვევა სამინისტროებთან. მოსმენების ფორმაში ხდება და რეჟიმი იქნება და თქვენც იქნებით მოწვეული ნახავთ იქ ამიტომ იქ იქნება მოწვეული სახელმწიფო აუდიტი, იქნება მოწვეული შესაბამისი სამინისტრო, შესაბამისი კომიტეტი, რომელს მაგალითად იგივე თქვა განათლების სფერო თუ არის, იგივე ინფრასტრუქტურა თუ არის, იგივე და შემდეგ მოგეთ სახელმწიფო აუდიტის დასკვნა ერთი მიმართულება თუ არის დავა პროკურატურაში, თუ არის მეორე მიმართულება, რომელიც მოდის პარლამენტში, იქნება განხილვა და შემდეგ ამ პროცესის მონაწილე თქვენი ძალიან საინტერესო მეორე სხრად შეეხება აი ამ ბუნებრივია დასკვნა ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ და ნახავთ, მაგრამ არის რაღაც საკითხები, რომელიც ჩვენთანაც არის, რაღაც საკითხები, რომელიც ფინანსის სამინისტროს მიმართულებით არის, არის რაღაც საკითხები, რომელსაც არ დაეთანხმებიან, არის საკითხები, რომელსაც დაეთანხმებიან. გენერალური აუდიტი, სახელმწიფო აუდიტი არის დამოუკიდებელი სტრუქტურა.
თქვენ რა შეთანხმებით და რა შეეთანხმებით? თუ რა შეეთანხმებით? რაღაც ნაწილი პრინციპში უკვე დაემთხვა, რაც გავიგეთ. საკითხებში არის მაგალითად იგივე სახელმწიფო ვალთან დაკავშირებით ხა ისინი წერენ 40%-ს გადააჭარბოს, ჩვენ ისედაც ვიცით რომ 40%-ს გადააჭარბოს, თავრობაც აღნიშნავს იქ არ 44, ჩვენც აღნიშნავთ 44-45%-ია, მაგრამ ჩვენი ტიპის ქვეყნებისთვის ჩვენ ვიცით რომ მაგალითად საქართველოსთვის რომ კლიენტი შიგა პროდუქტის 60%-ს ქვემოთ უნდა იყოს, ამ პარამეტრებში ჩვენ ვჭდებით. თუ კი სახელმწიფო ვალის აღრიცხვაში გამოვიყენებთ იმ მეთოდოლოგიას, რასაც სიტყვას დასავლეთ ევროპის ბევრი ქვეყანა და მოგვიწევს შევიყვანოთ სახელმწიფო საწარმოები. იმათი დავალიანება. მაშინ რამდენ პროცენტზეა ეს სახელმწიფო ვალი და კრიტიკულ ზღვარს მიღმა ხო არ ვართ უკვე? არა ვართ, მაგრამ იზრდება ბუნებრივი ასეთ შემთხვევაში, გაიზრდება, ამას თალკე დათლაჭირდება და ჩვენ გვაქვს ეს. რატო არ ვიღებთ ამ საერთაშორისო მეთოდოლოგიას? რატო გაქვს ჩვენი, რომელიც რაღაც ვალს მალავს? იმიტომ რომ ეს ჩვენ ამ თვალსაზრისით ფინანსთა სამინისტროსთან თანამშრომლობთ, ისინი კიდევ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტი უპირველეს ყოვლისა სავალუტო ფონდთან. სავალუტო ფონდი არის ამ თვალსაზრისით მათი მთავარი რეკომენდატორი, რომელსაც ისინი ეთანხმებიან და ასე ხდება ამის განგარიშება. პროფორმაა ამიტომ აქ შეთანხმება არ ხდება. ანუ კრიტიკულ ზღვარს მიღმა ვართ უკვე დაახლოებით მთლიანად აი ამის ჩათვლით რომ დავიანგარიშოთ ვალი, რამდენ პროცენტზე ვიქნებით? არა, ამ წუთში ეს ციფრი არა მაქვს, თუმცა არის, მაგრამ ზოგადად რო აიღოთ ასეთ შემთხვევაში შეიძლება სხვა მიმართულებითაც წავიდეთ, ხო? აქ არა მარტო სახელმწიფო, ახლა მთლიანი ვალი რო აიღოთ, შეიძლება კომერციული საბანკო სექტორი შეიყვანოთ, იქ საფინანსო სექტორი შეიყვანოთ, ძალიან დიდი იქნება. ჩვენ ვანგარიშობთ სახელმწიფო ვალს, ის რომელიც არის საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებთან შეთანხმებული და ასეთ შემთხვევაში 2018 წლის ბიუჯეტით ეს იქნება 44%-სა და 45% შორის. კიდევ ერთი უწყება, ასევე დამოუკიდებელი, თუმცა რომელიც საქართველოს პარლამენტის და შესაბამისად საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის ზედამხედველობის ქვეშ არის და საკმაოდ აქტიური ინტეგრაცია არის, გულისხმობ ზედამხედველობის თვალსაზრისითაც, მან აუდიტის სამსახურთან შედარებით, არ ვიცი რატომ, მაგრამ ჩაითვალა თითქოს მოკრძალებული იყო უფრო საქართველოს ეროვნული ბანკის დასკვნა. იცი რა, თავარი რა წერია ამ ორ გვერდზე, თორე ჯობს ზოგჯერს საერთოდ ორ აბზაცად გამოაგზავნო. ეს ჩემი პირადი მოსაზრებაა და ეს დასკვნა ბიუჯეტის პროექტზე დადოსებმა საინტერესოა, რას ფიქრობენ 2018 წლის ბიუჯეტის ამჟამინდელ ვერსიაზე ეროვნულ ბანკში და როგორც უკვე გითხარით, საკომიტეტო მოსმენებზე საკუთარი დასკვნა სებმაც წარმოადგინა. კიდევ ერთხელ უთმობთ ეთერს თათია ჩაპიჩაძეს. აბა თათია გითხარი ახლა რა წერია საქართველოს ეროვნული ბანკის დასკვნაში. გიორგი, ცენტრალური ბანკის დასკვნაში წერია, რომ მაკროეკონომიკური სტაბილურობის უზრუნველსაყოფად სასურველია საშუალოვადიან პერიოდში ბიუჯეტის დეფიციტის შენარჩუნება 3%-ზე დაბლა. როგორც ვიცით, ნაერთი ბიუჯეტის დეფიციტი 2018 წელს მშპ-ს საპროგნოზო ოდენობის 3.7%-ზე არის დაგეგმილი. მიუხედავად ამისა, იმ დაშვებით, რომ საშუალოვადიან პერიოდში ბიუჯეტის დეფიციტი უნდა დაუბრუნდეს მდგრად დონეს, 2021 წლისთვის დეფიციტი 2.7%-მდე უნდა შემცირდეს. ეროვნული ბანკის შეფასებით 2018 წელს ბიუჯეტის მაღალი დეფიციტი ინფლაციის რისკებს არ ქმნის. მომავალი წლის მიზნობრივი მაჩვენებელი, რომელიც იცით, რომ გასაგებად ნაკლებია იმ მაჩვენებლის რას წელს გვაქვს და ყველა თანხმობით თუ რისგან არის გამოწვეული და მარტივად ვამბობთ, რომ ეს ფაქტორები, ერთჯერადი ფაქტორები მომართლის დასაწყისიდან აღარ გვექნება, შესაბამისად ის მაჩვენებლები რაც გვაქვს და უახლოვდება მიზნობის წლის განმავლობაში. თუ ეს მოითხოვს შესაბამისი ინსტრუმენტების გამოყენებას, რაც მონეტარული პოლიტიკის განახორციელებას, ბუნებრივია ეროვნული ბანკი იმ მოცემულობიდან იმ ანალიზის საფუძველზე რაც მას ექნება, გამოიყენებს ამ ინსტრუმენტს. ასეთი იყო ორი დამოუკიდებელი უწყების დასკვნა 2018 წლის ბიუჯეტის პროექტის პირველ ვარიანტზე. ვნახოთ რა რეკომენდაციებს და შენიშვნებს გაიზიარებს ფინანსთა სამინისტრო, როგორც დიმიტრი ქუმსიშვილის მოადგილემ თქვა, მთავრობა საკომიტეტო მოსმენებზე მიღებულ შენიშვნებს გაანალიზებს და რისი გათვალისწინებაც შესაძლებელი იქნება აუცილებლად გაითვალისწინებს. და რეზუმირებისკენ რო წავიდეთ, ბატონო ირაკლი, თქვენი დამოკიდებულება მსგავსად აუდიტის სამსახურების დასკვნის მიმართ, რომელიც დარწმუნებული ვარ გაქვთ. ეროვნული ბანკი პასუხისმგებელია ორი მიმართულებაზე. ეს არის საბანკო ზედამხედველობა, თქვენ მოგეხსენებათ და მეორე ინფლაცია.
ფასების სტაბილურობასთან მიმართებაში, ხო? წელს ჩვენ გადახრა გვაქვს ინფლაციასთან დაკავშირებით, თუმცა 2018 წელსთან დაკავშირებით ეროვნული ბანკი გვარწმუნებს, რომ ინფლაცია დაიწევს და მეც ასე მგონია, ვეთანხმები წლევანდელთან შედარებით ბუნებრივია და ისინი მგონებიან, რომ 3.5%-ის ფარგლებში იქნება და ვფიქრობ, რომ ეროვნული ბანკი ამ თვალსაზრისით მართალია და ისინი აპირებენ ყველა მათ ხელთ არსებული ინსტრუმენტი გამოიყენონ იმისათვის, რომ ინფლაციის ეს მაჩვენებელი შეინარჩუნონ. ეროვნული ბანკი დამოუკიდებელია, ანგარიშვალდებულია ჩვენს წინაშე, ჩვენ გვაქვს ყველა ინსტრუმენტი, რომ მათი ასე თქვათ ზედამხედველობა განახორციელოთ, ეს არის ანგარიშგალდებულება, ფულად საკრედიტო პოლიტიკის დამტკიცება, ეხლა მოახლოეს პერიოდში ასევე ჩვენ მოგვიწევს მათი აუდიტი დავამტკიცოთ დამოუკიდებელი აუდიტორი და ასე შემდეგ, როგორც გითხარით, ერთმანეთისგან გავყოფთ ორ პროცესს, ეს იქნება ფულად საკრედიტო პოლიტიკის დამტკიცება და ბიუჯეტი, ამიტომ ყველანაირი ბერკეტი გვაქვს პარლამენტში, ეროვნული ბანკი გავაკონტროლოთ. ეხლა წინა ფულად საკრედიტო პოლიტიკისგან განსხვავებით, როდესაც ხონდა შარშან, მაშინ ჩვენ ასე ვთქვათ, შედარებით კრიტიკაც ხონდა, რომ ფულად საკრედიტო პოლიტიკა წარმოუდგენელი იყო ძალიან მოკლედ 2-3 გვერდზე. ბატონ კოვაგენდაძეს უთხარეთ მაშინ განხილვაზე და გულწრფელად მინდა გითხრათ, რომ წარმოუდგენელია დოკუმენტი, აი ეს საკმაოდ მოცულობითი, აშკარად გაითვალისწინეს, წარმოუდგენელი კარგი დოკუმენტია, კარგი ანალიზის საშუალება არის და მე მგონია, რომ პარლამენტს ექნება და დეპუტატებს ამის სურვილი აქვს. მე ვატყობ, რომ კარგი განხილვა მოვაწყოთ პარლამენტში ფულად საკრედიტო პოლიტიკის. კარგია. თავარია აშკარად გაითვალისწინეს სასახელო მოჭრას. ჩვენ 2018 წლის ბიუჯეტის პროექტის თემას კიდევ დაუბრუნდებით. დარწმუნებული ვარ, რომ ბატონი ირაკლი კოზანაძე არ მოაკლებს არც დილის ეთერს ყურადღებას და ვიცი მისი აქტიური ჩართულობა და მუდმივად აყენებს საქმის კურსში მაყურებელს ჩვენი სხვა ტელეპროექტების საშუალებით. ფინანსური განათლების წელიწადიც მოდის 2-3 თვეში, როგორც ეს ეროვნულმა ბანკმა გამოაცხადა და აქტიურობა გაისათაც მოგვიწევს ბატონი ირაკლი. ჩვენ ვზავართ, იმიტომ რომ ძალიან გამიხარდა ის საკომიტეტო მოსმენების თემა. გამახსენდა ამერიკის კონგრესის ეს hearings დაახლოებით ანალოგის დამკვიდრებას კი გვაქვს. აუცილებლად ამაში ჩართული ეს იმდენად მნიშვნელოვანი საკითხია, იმიტომ ეს პრაქტიკულად უზარმაზარ ფუნქციას აჩენს და ლეგიტიმაციას უკეთებს სახელმწიფო აუდიტის არსებობას. მე მინდა ასევე ეს ერთი მეორე ხაზი გავუსწოროთ. დღეს ჩვენ განხილვაში ვართ უმნიშვნელოვანესი საკითხის ეროვნულ ბანკთან დაკავშირებით. ეს არის კანონ პროექტი, რომელიც აი ხა პირველი მოსმენა მქონდა ასევე არაპროფილური აქტივების გამიჯნა ეს ერთი და მეორე ზედამხედველობა საფინანსო სექტორის არასაბანკო ნაწილზე. აი გახსოვთ ეს რომელიც კომპანიები რომელიც პრაქტიკულად ზედამხედველობის გარეშე არანაირ ზედამხედველობა არ ხდება. ამიტომ აი პარლამენტში აი ამ წუთში ეს მიმდინარეობს პირველი მოსმენა მქონდა ჩვენ და ამ თვალსაზრისით ეს საკითხიც განხილვაში და მე ვფიქრობ რომ წლის ბოლომდე ეს პროცესი უნდა დავასრულოთ ასე. სანამ ერთმანეთს დავამშვიდობებოდეთ ინფრასტრუქტურული პროექტებით დავიწყეთ საუბარი და ნუ პრინციპში აუდიტის თემით ვასრულებთ. ინფრასტრუქტურული პროექტები ან თავარი ეჭვი რაც იყო შევძლებთ თუ არა ამ გაზრდილი ბიუჯეტის კარგად ათვისებას. ანუ როცა სახელმწიფო შესყიდვებს უყურებთ 2015 წელს იყო პირდაპირ შესყიდვის წესით 35%-მდე, ნუ 2016 წელსაც ამას გადააჭარბა, ანუ გამოდის რომ მესამედი შესყიდვების ხდება აბსოლუტურად უტენდეროდ, უკონკურსოდ და ამ თვალსაზრისით მე ამ თანხების ათვისებაშიც ეჭვი ჩდება, როცა ვიცით რომ საერთაშორისო სტანდარტი ნუ ფორს მაჟორულ სიტუაციებზე და ასე შემდეგ 6ჯერ ნაკლებია 6%-ია იგივე ევროპაში. ამ თვალსაზრისით თქვენმა კომიტეტმა თუ გასცა რამე რეკომენდაცია, მიცა სახელმწიფოს რეკომენდაცია, რომ ეს დასრულდეს, იმიტომ რომ ნუ ბევრ კითხვას ბადებს ერთი და მეორე არაეფექტური ახლა ყველა ვიცით რომ ახალ წელს გირლანდების შესყიდვაზე ვერ დაგეგმეს ისე რომ ადრე გამოეცხადებინა ტენდერი და ეგეც კი პირდაპირ ხო ვიცით რომ ახალი წელი დადგება და ეგეც პირდაპირ შესყიდვის წესით რაღაც იყიდულობენ ამ გირლანდებს და რატო არ ხდება ამის დაგეგმა, რატო ეძლევა ეჭვის საფუძველი ადამიანებმა იფიქრონ რომ ეს არის კორუფციის კერა.
ალბათ ასეთნაირად უნდა გავყოთ თქვენი კითხვა საახალწლო გირლანდების შესყიდვას არ ამგონია ინფრასტრუქტურის სამინისტრო. არა, მაგალითად მოვიყვანოთ თვითონ დამოკიდებულების აღსაწერად. ეს ალბათ მუნიციპალიტეტების აბსოლუტურად მაგაზე ნამდვილად უნდა დაგეგმონ და ვინც არ გეგმავს ის კარგი მენეჯერი არ არის. შეიძლება იგივე დამოკიდებულებაა და იმიტომ გვაქვს 35%. ნამდვილად უნდა კარგად დაგეგმონ და სწორად უნდა დაგეგმონ გირლანდების და ბევრი რამე სხვა. თუ სადმე არასწორად არის დაგეგმილი, ეს უნდა ნახოს, მე ვფიქრობ, რომ ა სახელმწიფო აუდიტმა, ბ პროფილურმა კომიტეტმა, რომელიც სხვადასხვა სამინისტროს ხელმძღვანელობს, იქ და ასევე შესაბამისმა სტრუქტურებმა, რომელიც მას ზედამხედველობას უწევს. ჩვენი მიმართულებით სადაც არის, აუცილებლად ამას ყურადღებას დამატებით კიდევ ერთხელ მივაქციოთ. იაკობ გოზანაძე, საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე, სამწუხაროდ ჩვენი დრო ამოწურულია, გადავაჭერებთ კიდევაც რეკლამის დრო არის გავაცილებით ამასობაში. საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე მოგვეცემა ამასთან სხვა დროსაც საუბრის გაგრძელების საშუალება. დიდი მადლობა ბატონო ირაკლი, რეკლამის დრო არის. მადლობა თქვენ მოწვევისათვის. პროგნოზის მიმოხილვებში ტემპერატურა მიკლო, ნალექიან მამინდებმა იმატა და სეზონური გრიპებისათვისაც შესაბამისად კლიმატი ხელსაყრელია უკვე. დაიწყო სეზონური გრიპის ვაქცინაციაც ამ ყველაფრის გათვალისწინებით და თუ ზამთარში ვირუსებით შექმნილი დისკომფორტის თავიდან არიდება გსურთ და დარწმუნებული ვარ, რომ გსურთ, როგორც დაავადებათა კონტროლის ცენტრი გვირჩევს, მარტივი ჰიგიენური ნორმების დაცვასთან ერთად თავი შეგვიძლია ვაქცინაციით დავიცვათ. დაავადებათა კონტროლის და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის განცხადებით, ვაქცინაცია არის ერთ-ერთი საუკეთესო მეთოდი გრიპის პრევენციისთვის და იმუნიზაციის შემთხვევებში 60-დან 80%-მდე ალბათობით ადამიანი დაცულია სეზონზე გრიპის განვითარებისაგან. სწორედ ამ თემაზე გავაგრძელებთ საუბარს, მივიღოთ მთავარ რეკომენდაციებს და იმ რჩევებს, რომელთაც შეგვიძლია რომ თავიდან ავირდოთ 2017-18 წლის ზამთრის სეზონზე გრიპების განსაკუთრებული და ვირუსების განსაკუთრებული შემოტევა. ამისთვის ხათუნა ზახაშვილს დაავადებათა კონტროლის ცენტრის გადამდებ დაავადებათა დეპარტამენტის უფროსს და სალომე ბერაიას დაავადებათა ბერიას დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ლაბორანტს მასპინძლობთ. მადლობა თქვენ იმისათვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. იმას, რასაც კადრში ხედავთ, აუცილებლად მიხვდებით ცოტა ხანში, რატომ არის საქმიანი სტუდიაში მობილიზებული. ხომ ხარფე აინტერესებთ და დაავადები უკვე მეორე დღე. თუმცა თემაზე მინდა რომ დავიწყოთ ჯერ საუბარი. ვაქცინაციის დრო როდიდან იწყება, როდის შეუძლიათ ადამიანებს რომ ზამთრისთვის მოამზადონ საკუთარი იმუნიტეტი და რაც ითვალისწინებს ეს ყველაფერი. 200-ზე მეტი ვირუსი არსებობს, რომელიც იწვევს იმას, რასაც ხალხში გაციებას ან გრიპს უძახიან. 200-ნაირი სახეობა აქვს. ამათგან ყველაზე ცუდი არის გრიპის ვირუსი. ყველაზე ცუდი, იმიტომ რომ ყველაზე ხშირად იძლევა გართულებებს და ყველაზე უფრო ვერაგი ვირუსია, რომელსაც შეუძლია ლეტალური შემთხვევებიც კი გამოიწვიოს. შესაბამისად, კაცობრიობამ კარგა ხანია შექმნა გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინა, რომელიც დღითიდღე უფრო პოპულარული ხდება საქართველოშიც და უფრო მეტი ადამიანი იცრება და ეს ვაქცინა, ერთი ეს არის, რომ მხოლოდ გრიპისგან იცავს და სხვა რესპირაციული დანარჩენი 197 ვირუსისგან ვერ დაგვიცავს. თუმცა ყველაზე ვერაგი დაავადებისაგან, ამ ვერაგი დაავადების გართულებისაგან და შესაძლო ლეტალური გამოსავლისაგან ნამდვილად იცავს ეს ვაქცინა. და ეს პრევენცია დათვლილიც არის და როგორც თქვენს წინასწარ საინფორმაციო, ასე ვთქვათ, რაც გაუკეთეთ დისტრიბუცია ნოუთებში ვნახეთ, 60-დან 80%-მდე ეს პრევენციას უზრუნველყოფს. ადამიანებს, ვინც არის აცრილი, მაგრამ აქ არის ერთი რამ კიდევ სათქმელი, შეიძლება დაცვის ეფექტურობა უფრო მაღალიც იყოს ჯამრთელ ადამიანებში, ანუ ვისაც პრაქტიკულად ჯამრთელი ქვია, უბრალოდ ხელმისაწვდომობის გაზრდის მიზნით რეკომენდებულია, რომ გრიპის ვაქცინა გაუკეთდეს მაღალი რისკის ადამიანებს და ესენი არიან ნებისმიერი ქრონიკული დაავადებით შეპყრობილი ადამიანები, 65 წელს ზევით ასაკის ადამიანები, სამედიცინო დარგის მუშაკები და მოგეხსენებათ ის, ვისაც აქვს ზოგადად ჯამრთელობის პრობლემა, ან არის 65 წელს ზევით ასაკში, მათი ორგანიზმის ზოგადი მდგომარეობა არის ისეთი, რომ შეიძლება იმუნიტეტი არ გამომუშავდეს, ან ვთქვათ, კარგად, ან ვირუსთან შეხვედრის შემდგომ მაინც რაღაც მოხდეს ორგანიზმში, დაავადება ამა თუ იმ მდგომარეობით განვითარდეს. სტატისტიკა მაინტერესებს, გავუტო ხათუნა, ვარ თუ არა უკვე იმ კულტურის ნაწილი, მენტალურად ცხადია.
რომელიც წესად ამკვიდრებს ამ ტიპის პრევენციებს ყოველი ზამთრის სეზონის დადგომის წინ, როცა ვირუსები განსაკუთრებულად ძლავრობს. მატება მაინც ხომ არ არის წელს სტატისტიკურად ოდნავ მაინც დამაიმედებელი იქ ნახეთ ბატონი ამირან გამყრელიძე, რომელმაც ამის მაგალითი მისცა, არც მე დავრჩები დღეს ვალში საზოგადოების და თქვენს წინაშე, ანუ მე უბრალოდ სტატისტიკა მაინტერესებს. დიახ, ალბათ შეიძლება ვთქვათ, რომ ჩვენ ვხდებით ამ კულტურის ნაწილი, რომელიც თვლის, რომ გრიპის ვაქცინაცია ჯობია გრიპით დაავადებას და გრიპის ვაქცინაციაზე გაკეთებული დანახარჯი უფრო მცირეა, ვიდრე ის ზარალი, რაც შეიძლება გრიპით დაავადებამ მოგვაყენოს. ეს მიმართულება შენარჩუნებულია წლიდან წლამდე სახელმწიფოს მიერაც, რომელიც წლიდან წლამდე ზრდის აი ამ მომსახურების სიდიდეს, რასაც გრიპის ვაქცინაცია ქვია და ყოველწლიურად სულ უფრო და უფრო მეტი ვაქცინის შესყიდვა ხდება სახელმწიფოს მიერ და ფართოვდება ის პოპულაცია, რომელსაც მიეწოდება უფასოდ ვაქცინა. მეორე მხრივ გარკვეული ტენდენცია აღინიშნება კერძო სექტორშიც, რომელსაც მიმართავს მოხმარებისთვის ადამიანები და იტარებენ ვაქცინაციას. თუმცა მაშინ გითხავთ იმ რისკების შესახებ, რომელიც ალბათ ამ სტატისტიკაში იმ ადამიანების საპასუხოდ, რომლებიც ამ სტატისტიკაში ვერ ხვდებიან. მათ შორის შესაძლო გართულებები თუ არსებობს, რა არის საჭირო იმისთვის, რომ ვაქცინად ჩავიდაროთ, რამდენად გრძელვადიანი პროცედურა, გჭირდება თუ არა რიგში დგომა, დროის შერჩევა და საერთოდ სად მივიდეთ იმისათვის, რომ ვაქცინის მიღების შესაძლებლობა გქონდეთ. მოდი დავიწყოთ იქიდან, რომ ვაქცინის ჩატარების ყველაზე უკეთესი პერიოდი ეხლაა. ეხლა ამ პერიოდში, სანამ გრიპის ვირუსებს დაუწყიათ აქტიური ცირკულაცია. დღესაც ეხლაც კარგია, ხო? საუკეთესო პერიოდია. მე მომზადებას ვიწყებ, ქალბატონებო და ბატონებო. რაც შეეხება გართულებებსა და რისკებს, ეს ვაქცინა, გრიპის ვაქცინა, ზოგადად კაცობრიობისთვის ახალი ვაქცინა ნამდვილად არ არის და გასულ საუკუნის 60-იანი წლებიდან დაიწყო ბევრმა ქვეყანამ გრიპის საწინააღმდეგო იმუნიზაცია. იმის მერე ვაქცინების ტექნოლოგიებიც განვითარდა, ადამიანებმაც მეტი ისწავლეს გრიპის შესახებ, მეცნიერებმა მით უმეტეს და დღეს არსებული გრიპის ვაქცინები ითვლება ერთ-ერთ ყველაზე უფრო უსაფრთხო, ეფექტურ და ასე თქვა წარმატებულ ვაქცინად მსოფლიო ვაქცინების ბაზარზე. ისე რომ რისკები იმისი, რომ გრიპის ვაქცინაციის შემდგომ რაიმე გართულება დაფიქსირდეს, ფაქტიურად არ არსებობს. რაც შეიძლება გრიპის ვაქცინას ახლდეს თან, ეს არის ადგილობრივი რეაქციები, ეს არის შეწირება ან ყოლაცრის უსიამოვნო შეგრძნება იმუნიზაციის ადგილას. ძალიან იშვიათად შეიძლება კონდეს მცირე სიმპტომატიკა გამოხატული აი ხალხურად რომ ვთქვა თითქოს ცივდები ქვია ამას, მაგრამ რეალურად ამას არ მოყვება არავითარი სიმპტომები, ისეთი რომელიც იწვევს ადამიანის სამუშაო მდგომარეობიდან გამოყვანას და როგორც წესი რამდენიმე დღეში გაივლის ხოლმე სრულიად უხით. დაავადებათა კონტროლის ცენტრის ხელმძღვანელს მინდა მე შევუერთდე ახლა პრაქტიკული მაგალითი ჩვენებაში, როგორც ჩემ ბატონი ამირანი იტანჯებოდა, ისე უნდა დავიტანჯო მე. სალომეს ვთხოვ მაქსიმალურად, რომ გამიწიოს ამ ყველაფერში დახმარება. ტეპირველი და ბიზნესმედია საქართველოს გადაცემები დგება ფერხულში. იმ კამპანიისა, რასაც ქვია, რომ მეტად მივხედოთ ჩვენს ჯანმრთელობას და ამ ჯანმრთელობისათვის ზრუნვას აუცილებლად სჭირდება პრევენციული ღონისძიებები. პრევენციული ღონისძიებების უმნიშვნელოვანესი ნაწილი არის აცრა, რომელიც ტარდება ზამთრის წინა პერიოდში, ზუსტად ამ პერიოდში, როგორც ქალბატონმა ხათუნა ზახაშვილმა ეხლა ბრძანა და მეც ეხლა მაქსიმალურად შევეცდები, მთლად ბოლომდე არ გამომივიდა ის ამბავი, რომ ისეთი პერანგი ჯერონად ვერ არის შერჩეული, რომელიც უნდა გამეკეთებინა, ამაში მაჯობა ბატონმა ამირან გამყრელიძემ. უფრო მომზადებული მივიდა, მაგრამ მე მგონი რაღაცა გამოვა საიმისოთ, რომ მაშინ მე ქალბატონ ხათუნა პირდაპირ ეთერში ჯობია, რომ მე ქალბატონ ხათუნას გითხრა მაშინ ასე კი შეზღუდულია თუ არა, როდესაც გვაქვს საუბარი სახელმწიფოს მხრიდან ვაქცინაციის გაცემაზე. დაბრძანეთ თქვენ მეორეს გამს და შეგვიძლია ჩვენ პარალელურად ასე კი არ არის შეზღუდული და რეალურად 6 თვის ასაკიდან ნებისმიერ ასაკში არის რეკომენდებული გრიპის იმუნიზაციის ჩატარება. უბრალოდ სახელმწიფოს მიერ შეზღუდულია, როგორც გითხარით, გარკვეული რისკის კატეგორიები, რომელთაც უტარდებათ იმუნიზაცია.
ეს არის 18 წლამდე დიაბეტით დაავადებულები, ეს არის დიალიზზე მყოფი ადამიანები და მათი მომვლელი პერსონალი, ეს არის სამედიცინო სფეროს მომსახურე პერსონალი, რომლებიც გრიპის შემთხვევაში ფრონტის წინა ხაზზე დგებიან ხოლმე და ყველაზე მეტად ამ ჯგუფს აზარალებს გრიპი, ეს არის C ჰეპატიტით ინფიცირებულები, რომლებიც გადიან მკურნალობას ამჟამად C ჰეპატიტის პროგრამის ფარგლებში, ეს არის HIV ინფიცირებული ადამიანები, მოხუცთა თავშესაფრებისა და ბავშვთა სახლების ბინადარი და მათი მომვლელი პერსონალი და ასევე პირდაპირ რეკომენდაცია არსებობს ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის, რომ გრიპის საწინააღმდეგო იმუნიზაცია ჩაიტარონ ორსულებმა, ვინაიდან ორსულებმა ისინი არიან ძალიან მაღალი რისკის ქვეშ გრიპის გართულების, რის შედეგადაც საფრთხის ქვეშ არ იმოქმედებს, ხო, მათ არა, რას ბრძანეთ ეს რომ მოქმედებდეს რამე და ვინ გაუწევს ასეთი. ეხლა მაშინ სალომეს მიდავკითხო, აი კირკეტკინა? არა, არაფერი არ მткиნე, საერთოდ სრულიად უნებელი პროცედურა არის, დამერწმუნეთ და აუცილებლად მიაკითხეთ, რა ვიცი, კლინიკებს, პოლიკლინიკებს, თქვენ სადაზღვევო კომპანიების შეაწუხეთ, მით უმეტეს ვიცი რომ უმრავს გაქვთ პოლისები და აუცილებლად გააკეთეთ ეს ყველაფერი, რაც ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში მოვაკეთეთ. ნანებსრის მოვლის შემდეგი პროცედურები მიდავიკითხო და წინასწარ დიხას უნდა მქონდეს ესე საკმარისი. მოვლა განსაკუთრებული არ არის, ერთ-ერთი უბრალოდ სასურველია რომ წყალი არ მოხდეს ერთი წელი მაინც. და სხვა შემთხვევაში ისეთი მოვლა ამას არ საჭიროებს. რაღაც რისკები არსებობს, აი რა რეკომენდაცია შეგიძლიათ გასცეთ მათთვის, ვისაც შესაძლოა მქონდეს რაღაცა რისკები. ნებისმიერ შემთხვევაში როგორც წესი უბრალოდ იმ შემთხვევაში თუ შეწითლდა, გასივდა ადგილი რაიმე დისკომფორტს გრძნობს ადამიანი ჩვეულებრივი როგორც სახალხოდ მიღებულია იოდის უჯრულად უკლეთკა. პაციენტების რაოდენობა სამომატულობს წელს, ანუ არის მეტი ტრაფიკი, ვინც წინასწარ იკეთებს. მე ზუსტ ინფორმაციას ვერ ვფლობ. დაახლოებით კი. მაინც მატება შარშანდელთან შედარებით. შარშანდელთან შედარებით. ალბათ რაღაცა უფრო აგრესიული საინფორმაციო კამპანია ხალხთან საჭირო დამეთანხმებით რა, ყოველდღე მენებს ვერ გავიკეთებ, პირდაპირ ეთერში ვერ თქვენ ვერ შეგაწუხებთ და სალომეს საქმობძანებით, მაგრამ რა ვიცი, მაქსიმალურად ალბათ ადამიანები ჩაერთვებიან ხო ამაში, იმედი. ყოველ შემთხვევაში ალბათ ყველა თითოეული მოქალაქე უნდა ვცდილობდეთ, რომ იმ ადამიანების ყურამდე მივიტანოთ ამბავი, ეს იქნება პირად ურთიერთობებშიც ალბათ და არა მარტო ეკრანებიდან, რომ ეს მათი ჯანმრთელობის ხსნის შესაძლებლობაა. დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის, დიდი მადლობა რომ მომეცით საშუალება რომ პირდაპირ ეთერში, ასე ვთქვათ, მიგვეცა მაგალითი იმ საერთო პროგრამისთვის, რომელსაც დაავადებათა კონტროლის ცენტრს აქვს დაწყებული. და დიდი მადლობა რომ ესე გაახალისეთ ჩვენი საეთერო და ეს ჩემი კოლეგები, რომლებიც ბედნიერები არიან იმითი, რომ პირდაპირ ეთერში მორიგი რომ დაცული იქნება. რომ მე დაცული ვიქნები. ისინი ჩემზე ზრუნავენ ხალხო. იმედს რომ არასოდეს მოგვიწევს ჯალათის მოწვევა სტუდიაში, რომ დემონსტრაცია არ გააკეთო გილიოტინის როგორ აჭრის რაღაცა შედეგები. მადლობა დიდი ხათუნა ზახაშვილს დაავადებათა კონტროლის ცენტრის გადამდებთ დაავადებათა დეპარტამენტის უფროსს და ასევე სალომე ბერიას, რომელმაც ფანტასტიკურად აი ყველაფერი წარმოგიდგენა დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ლაბორანტია. გაიგეთეთ დაცრები. დაახლოებით 60-80% იქნებით დაცული. 200-ზე მეტი ვირუსია, მაგრამ მათში ყველაზე მძიმე არის გრიპი და სწორედ აი ამ ერთ-ერთი ვირუსთაგან, გრიპისგან დაახლოებით 60-80%-იანი ალბათობით ვაქცინა დაგიწყეს. ასე, გავიდეთ რეკლამაზე და შესაბამისად ამის შემდგომ კიდევ ერთი რუბრიკა ნინო ზამბახიძე თავისი შესანიშნავი სტუმრებით და სტუმრით სულ მალე დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. რეკლამის შემდეგ ნინო ზაბახიძის რუბრიკის დრო მოვიდა. საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე, ახალგაზრდების ინოვაციური იდეების მორიგ საინტერესო შედეგს გვაცნობს დღეს. დღეს ნინოს სტუმრები იქნებიან ნიკა ონიანი, ბუქეარის გუნდის წევრი და ქეთიებანოიძე, იმპაქტ ჰაბ თბილისის თანადამფუძნებელი. ამ მაგიდიდან სტუმრობის შემდეგ უკვე ინაცვლებენ ნინოსკენ და სწორედ იქიდან შემოგვიერთდებიან. დილა მშვიდობის, ნინო, მივესალმები შენ სტუმრებსაც, საქმიანი დილის მაყურებლებისთვის კარგად ნაცნობებს და დარწმუნებული ვარ საინტერესო ამბები გვაქვს დღესაც. მოგესალმები, ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. ალბათ ხვდები, რომ სოფლის მეურნეობას ხშირად თანამედროვე ტექნოლოგიებს და განათლებას უკავშირებთ და ამიტომ გადაწყვეტეთ, რომ მრავალფეროვანი გავხადოთ ჩვენი რუბრიკა და სხვადასხვა ახალგაზრდა, რომელიც ინოვაციურად ხედავს ასევე სოფლის მეურნეობასაც, მოვიწვიოთ, თუმცა აქვე უნდა აღვნიშნო, რომ იმპაქტ ჰაბმა, როდესაც გამართა ესე ვთქვათ კონკურსი, მეც გახლდით ჟიურის წევრი და არაერთი ძალიან საინტერესო ახალგაზრდა გამოვლინდა, რომელსაც ძალიან ინოვაციური ხედვები ქონდა, მათ როგორც აღნიშნე, ერთ-ერთი გამარჯვებული არის ნიკა ბუქეარიდან, უფრო მეტ დეტალებს ჩვენ მათგან შევიტყობთ. კეთი, ძალიან დიდი მადლობა ეთერში ჩვენთან მობრძანებისთვის. პირველი შეკითხვით მინდა გადმოვიდე შენთან და მაყურებელს უფრო დეტალურად აუხსნათ, რა არის იმპაქტ ჰაბი, იმიტომ რომ ხშირად გვესმის ეს ჰაბები, ჰაკათონები და ძალიან ბევრ ესე ვთქვათ კითხვას იწვევს ხოლმე, რომ აი, როგორ შეიძლება მიიღონ მონაწილეობა, ან საერთოდ რას აკეთებ და მოკლედ რომ მოვყვეთ თქვენი ორგანიზაციის შესახებ. დილა მშვიდობის და დიდი მადლობა მოწვევისთვის. იმპაქტ ჰაბი, როგორც იცით, არის საერთო სამუშაო სივრცე, რომელიც არის გლობალური ქსელის ნაწილი. მსოფლიოს 100-ზე მეტ ქალაქში არსებობს იმპაქტ ჰაბი და ზოგადად ჩვენც და იმპაქტ ჰაბებიც მსოფლიოში ძალიან აქტიურად უჭერთ მხარს სოციალურ მეწარმეობას, სტარტაპებს ზოგადად და გარდა ამისა ჩვენი იმ ინფრასტრუქტურის გარდა რომელსაც ვთავაზობთ ადამიანებს რომლებიც მოდიან იმპაქტ ჰაბში ვახორციელებთ სხვადასხვა პროგრამებს და პროექტებს ღონისძიებებს. ერთ-ერთი ასეთი პირველი პროგრამა იყო სწორედ Social Impact Award, რომელიც ჟიურიც შენ იყავი ნინო. მე მგონი ძალიან კარგი შედეგით დავასრულეთ პროგრამა, იმიტომ რომ სამივე გამარჯვებული გუნდი, რომელიც პროგრამის ფარგლებში გამოვლინდა, ძალიან ისეთ აქტუალურ სოციალურ პრობლემებს ეხება და ფიქრობენ აი ამ პრობლემების ძალიან ინოვაციური გადაჭრის გზებზე. რა ვთქვათ ჩვენს მაყურებელს? მთლიანობაში 200-მდე სტუდენტი მოვიცავით, იმიტომ რომ ეს Social Impact Award რამდენიმე ეტაპისგან შედგება. პირველი ნაწილი არის workshop-ების სერია, რომელზეც დასწრებად შეეძლო ყველა ნებისმიერ მსურველს და სადღაც 200 სტუდენტი მოვიცავით ამ პირველ ეტაპზე. ამის შემდეგ უკვე workshop-ების ნაწილის შემდეგ შემოვიდა 48 აპლიკაცია, ანუ 48 სოციალური იდეა, სოციალური ბიზნეს იდეა და მათ შორის შეერჩა 7 ფინალისტი გუნდი. ეს 7-ვე გუნდი მთელი ზაფხულის განმავლობაში ძალიან აქტიურად მუშაობდნენ თავის იდეებზე, ჰქონდათ შეხვედრები მენტორებთან, ტრენერებთან, იმუშავეს ფინანსური მიმართულებით, მარკეტინგის მიმართულებით, იურიდიული მიმართულებით, ყველა მიმართულებით, რაც შეიძლება დაჭირდეს იდეას პროტოტიპად ქცევაში. საბოლოოდ ეს 7 ფინალისტი გუნდი წარდგა უკვე ჟიურის წინაშე, მათ ასევე მოამზადეს ვიდეო რგოლები, რომელიც იყო ატვირთული ვებგვერდზე და საზოგადოებას შეეძლო ხმა მიეცა თავისი რჩეულისთვის და საბოლოოდ ჟიურის მიერ შეირჩა 2 გამარჯვებული გუნდი და საზოგადოებას შეერჩა 1 რჩეული. რადგან გამარჯვებულ გუნდზე გადავედით, მაშინ მეორე შეკითხვით ნიკასთან გადავალ. ნიკა, შენი იდეა იყო ძალიან ორიგინალური, შენი და შენი გუნდის. პირველი შეკითხვა რაც მაქვს, რატო ბუქეარი? იმიტომ რომ ყოველთვის მე მჯერა ერთი რამის, როდესაც ახალგაზრდები კონკრეტულ იდეამდე მიდიან, დარწმუნებული ვარ ხოლმე რომ ამაზე განხილვა არის, იმიტომ რომ საიდან მოდის ახლა ეს იდეა, თუ თქვათ შენ იქამდე ეს არ გინდოდა რომ ქონოდა, ან რა ვიცი, შენი გუნდის წევრებს რაღაცა ახალმა ინოვაციურმა ხედვამ დაანახა რომ ეს იყო საჭირო. რატო ბუქეარი და საერთოდ როგორ ჩამოგიყალიბდათ ეს იდეა? მოგესალმებით, პირველ რიგში მივესალმებით თქვენს მაყურებელს, ადვილად მოწვევისათვის. რაც შეეხება უშუალოდ იდეის დაბადებას, თანადამფუძნებლების შეკრებილები ვიყავით და ვიხსენებდით სკოლის პერიოდს, კარგი მოგონებებს და სახალისო ამბებს. თუმცა ყველაზე ცუდი მოგონება, რომელსაც ყველას ჰქონდა, იყო ერთი მოსაბეზრებელი წიგნების კითხვა, იმ არა საინტერესო მასალის გააზრება, რომელიც ჩვენ არ გვაინტერესებდა. მაგალითად, ჩემთვის იყო ეს ქიმია, რადგან საერთოდ არ მიზიდავს ქიმია და
მახსოვდა ის ცუდი მოგონება, როდესაც მიწევდა ერთი და იგივე მოსაბეძებელი ტექსტი საათობით კითხვა, თავში მაინც არაფერი არ შედიოდა და უბრუნდებოდი ხელახლა და ხელახლა. ამიტომ გავწყვეტ, რომ რაიმე თანამედროვე ტექნოლოგიებით შეგვექმნა ისეთი რაიმე, რომელიც დაეხმარებოდა მოსწავლეებს და სტუდენტებს ან ნებისმიერ დაინტერესებულ პიროვნებას უკეთ გაიაზრებინათ წიგნში მოცემული საკითხი, ან მეტი გაეგოთ დაინტერესების შემთხვევაში. სწორედ ამიტომ შევქმნით ბუქეიარი, რომელიც არის ინოვაციური მობილური აპლიკაცია დაფუძნებული augmented reality-ზე, ან გაფართოებულ რეალობაზე, რომელიც გულისხმობს მობილური ტელეფონის კამერის გამოყენებით, წიგნში მოცემული საკითხთან დაკავშირებით, რელევანტური ვიდეოს, 3D ანიმაციის, 3D მოდელის, სხვადასხვა კონტენტის ჩვენებას, რომელიც ეხმარება მოსწავლეს უკეთ აღიქვას, გაიაზროს და მეტად სახალისო და ინტერაქტიული გახადოს სწავლების პროცესი. ნიკა, რა მაინტერესებს პირველი შეკითხვა ხა დაწუნებოდ ჩემი შვილები გადაირევიან ხა ეს მათთვის ყველაზე მიმზიდველი აპლიკაცია იქნება. ეს გაქვთ Android-ზეც და iOS-ზეც და შეუულიათ რომ ჩამოტვირთონ თუ ჯერ სატესტო რეჟიმი არის, ანუ ეგეც რო უთხრათ ჩვენს მაყურებელს. რომ ყველა მშობელი თავის შვილისთვის გადაწყვეტს რომ ქიმია გაამარტივოს. Social Impact Award-ის გამავლობაში ჩვენ დავხვეწეთ ჩვენი ბიზნეს გეგმა, ჩამოვაყალიბეთ პროტოტიპი, გავაკეთეთ და გავწერეთ ბიზნეს გეგმა. გამომდინარე იქიდან რომ ჩვენ უნდა ვიზუალიზაცია მოვახდინოთ ყველა წიგნის ეს იქნება სახელმძღვანელო თუ სამეცნიერო. ამჟამად ჩვენ მხოლოდ პროტოტიპი, რომელიც არის 10 გვერდიანი წიგნი, რომელიც გამოშვებული აქვს 100 ეგზემპლარი. გამომდინარე აქედან ჯერ მასშტაბური არ არის და ხოლმე საჩვენებო და პროტოტიპოდ შეიძლება გამოდგეს და ამ წლის ბოლოსთვის გვაქვს რომ გამოუშვათ რამდენიმე წიგნი, რომელზეც შეიძლება როგორც Android-ის მომხმარებლად, ასევე iOS-ის მომხმარებლად ჩამოტვირთონ App Store-დან და Play Store-დან და უფასოდ მიიღონ ცოდნის ვიზუალიზაცია. სანამ მეორე შეკითხვა შენთან გადმოვალ, კეთი, შენთან მინდოდა ესეთი შეკითხვა დამესვა. აი, რას ფიქრობ, რეალურად, ეხლა როგორც ახსენა, ბიზნეს გეგმა დაწერილი აქვს. თქვენ ყველა ბენეფიციარს ბიზნეს გეგმა აქვს. რაც ვფიქრობ, რომ ეს არის დამწყები ბიზნეს 80% გაკეთებული, როცა ფურცელზე გადატანილი შენი აზრი და ფინანსური გათვლები. თქვენ ამ კუთხითაც ეხმარებით, რომ თქვა მათთვის გრანტები მოიზიდოთ და სხვადასხვა დაფინანსების წყარო უპოვოთ მათ თუ მხოლოდ ბიზნეს იდეის ჩამოყალიბებაში ეხმარებით და მათ მერე თქვა იქ არის crowdfunding-ი თუ ბიზნეს ანგელოზები მათ თვითონ უნდა მიმართონ. ამ კუთხით როგორ ხდება? იდეაში ანუ თლიანად ეს კონკურსი ამაზე ანუ შედეგი არის ეს კონკურსის, რომ მოდის ადამიანი იდეით და ასრულებს ამით გამზადებულ ბიზნეს გეგმით. თუმცა ჩვენ მიუხედავად ამისა, მაინც არ ვფიქრობთ, რომ დავიბანოთ ხელები, ასე ვთქვათ, და ყველაფერი მივანდოთ მათ. ჩვენ ვეძიებით ინფორმაციას, სად რა შესაძლებლობები არის და აუცილებლად თუ კი რაიმე შანსი იქნება, რომ დაუშვათ რაღაცა სახის დაფინანსებაც მიიღოთ, მივაწვით მათ ინფორმაციას და დავუდგებით ყველანაირად მხარში, რა თქმა უნდა, ეს არ ნიშნავს იმას, რომ დასრულდა. თან ძალიან დიდი გამოცდილება აქვს ამ კონკურსს, ახლა ეს ჩვენ მომავალ წელსაც ვგეკვავთ ამ კონკურსის გაგრძელებას და გასული წლის დაუშვათ ფინალისტებიც, გამარჯვებულებიც ძალიან აქტიურად ჩავრთავთ და აქ ძალიან ბევრი კონტაქტის საშუალება ექნებათ. ეხლა მიდიან ბელგრადში, როგორც იცით, გამარჯვებული გუნდები, იქაც დამატებითი ნეტვორკინგის საშუალებაა და დამეთანხმებით, რომ აი ამ კონტაქტებს და ურთიერთობებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სწორედ ამ ინვესტიციების მიმართ. ინვესტიციების მიმართულებით, ასე რომ ძალიან კარგი ნიკა. ეხლა სოფლის მეურნეობა, იმიტომ რომ მაინც ჩემი რუბრიკა არის და პრინციპში, როდესაც ჩემი თქო პროექტების ხელმძღვანელი დაბრუნდა ეს მენტორობიდან, მითხრა რომ აი ძალიან მაგარი იდეა არის, რომ სოფლის მეურნეობის კუთხით ვიზუალიზაცია მოვახდინოთ, იმიტომ რომ დღეს როგორც იცი, ბევრი ახალგაზრდა არ არის სოფლის მეურნეობით დაინტერესებული, უმეტესობამ დაიწყო, მაგრამ მაინც მიგრაცია რეგიონებიდან და პირველი რასაც ასახელებენ არის ის, რომ ინფორმაციის სიმწირეა და არ არის თქვა შესაბამისი განათლება ამ კუთხით და მარტივად როგორ შეიძლება საერთოდ ადამიანმა აღიქმოს. ახლა მიუხედავად იმისა, რომ ჩვენც გავაკეთეთ მობილური აპლიკაცია აგრონავტი, არსებობს ტრაქტორი, აგრონავტი მაინც წიგნი და წიგნის ვიზუალიზაცია სხვა რამეა ვიდრე ვიდეო რგოლი, რომელსაც შეგიძლია თქვა უყურო, ხო? რას გეგმავთ სოფლის მეურნეობის მიმართულებით, იმიტომ რომ მე ვიცი რომ ჩვენგან წიგნიც გადმოგეცათ გზა ფერმერობამდე და როგორ ფიქრობ, რამდენად რეალურია რომ სოფლის მეურნეობაში შეიქმნას, ახლა მე ვნახე შენი საცდელი აპლიკაცია, რომ შეიძლება ხილი სალათი როგორ დაამზადო და ვთქვათ ბოსტნეული და ასე შემდეგ, ეგ გამოიყენო, როგორ შეიძლება რეალობაში გადმოვიტანოთ იგივე ის წიგნი, რომელიც
ჩვენც გაქვს ჩვენგან. როგორც აღმოჩნდა ჩვენი პროექტი დაფუძნებულია augmented reality-ზე, გაფართოებულ რეალობაზე, რომელსაც აქვს უსაზღრო შესაძლებლობები. არ არის ყოველთვის ეს ქიმიაზე, ფიზიკაზე თუ მათემატიკაზე მოგებული. ეს შეიძლება მოიგოს სოფლის მეურნეობასა ძალიან ჩვეულებრივად. შეიძლება თქვა როგორც რომელიც ახსენეთ გზა ფერმერობისკენ, ამავეს მოერგოს. იქნება ვიზუალიზაცია, ეს ბავშვი მოსწავლე დაინახავს თუ როგორ ხდება თქვათ მოყვანა რომელიმე პროდუქტის, როგორ უნდა სწორად როგორ უნდა გავთვალოთ გეგმები, ან შეიძლება ინტერაქტიულად თამაშის სახით შეისწავლოს ესა თუ ის ფერმერობის, სოფლის მეურნეობის დამახასიათებელი თვისება. გარდა ამისა არსებობს საშუალება იმისა, რომ ამ შემეცნებითი გარდა იყოს ინსტრუქტაჟის ტიპის augmented reality, რომელიც გულისხმობს სიტყვაზე შეიძლება იყოს, როდესაც კას მიაშურებს ტელეფონს, ნაინახოს თუ როგორ უნდა მოუვაროს ფუტკრებს, როგორ უნდა ამოიღოს თაფლი სწორად და ვიზუალურად დაინახავს მობილური ტექნოლოგიების გამოყენებით, რაც სავარაუდოდ მის დაინტერესებას გამოიწვევს ამ სფეროში. დიდი მეც ვიტოვებ, იმიტომ რომ ეხლა უკვე ახალგაზრდების გარდა გვინდა რომ ეს თქვა სკოლის მოწაფეებით ჩართო და ვფიქრობ რომ ეს ძალიან გამარტივებული მექანიზმი იქნება ამ კუთხით. ქეთი, ვიცი რომ გეგმავთ ქუთაისში აქტივობა, სადაც გინდათ რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა ესე ინოვაციური კუთხით იყოს ჩართული და დღეს გონია რომ 21 საუკუნეში არ მახსოვს ვისი ფრაზა იყო, შეგვიძლია არ ისწავლო უცხო ენა, მაგრამ უნდა ისწავლო პროგრამირება და უნდა იცოდე ხო პროგრამის ენაო. არ მახსოვს ვინ თქვა. თუმცა ძალიან მომეწონა, იმიტომ რომ 21 საუკუნეში რაც უფრო მეტი ახალგაზრდა არის ამ მიმართულებით ჩართული, შევძლებთ რომ იგივე ჩვენი სერვისი ექსპორტზეც გავიტანოთ, მობილური აპლიკაციები იქნება თუ ეს ინოვაციური იდეები. რას გეგმავთ ქუთაისში და ეგ რა პროგრამა არის? ჩვენ გარაჟი 48 არსებობს ასეთი ორგანიზაცია, რომელიც არის ესტონური და წლის განმავლობაში ისინი სხვადასხვა ქალაქში, სხვადასხვა ქვეყანაში მართავენ სხვადასხვა სახის ჰაკათონს. ჩვენ მათთან უკვე ვითანამშრომლეთ ერთხელ და თბილისში გავმართეთ ერთი ჰაკათონი, თუმცა გადავწყვიტეთ რომ არ შემოვიფარგოთ მხოლოდ თბილისით და მსგავსი ჰაკათონი გავაკეთოთ. უბრალოდ ეს არ იქნება წმინდა ჰაკათონი, როგორც ასეთი 48 საათიანი მუშაობა და იდეიდან პროტოტიპად ქცება. ამ ეტაპზე, პირველ ეტაპზე ვაკეთებთ სტუდენტურ ბანაკს, სადაც ქუთაისში ნებისმიერი ასაკის სკოლიდან დაწყებული, უნივერსიტეტით დამთავრებული ნებისმიერ ახალგაზრდა შეიძლება რომ ჩაერთოს ამ სტუდენტურ ბანაკში, სადაც ისინი შეძლებენ თავიანთი იდეის რაღაც ეტაპამდე განვითარებას. ეს არის 3 დღიანი ინტენსიური ბანაკი, სადაც ისინი ისწავლიან საერთაშორისო ტრენერებისგან ძალიან ბევრ საინტერესო რამეს. ყველას შეუძლია მოსვლა, არ არის აუცილებელი რომ მაინც იდეა კონდეს ვიღაცას და იმ იდეით მოვიდეს, შესაძლოა მოვიდეს იდეის გარეშე და შეუერთდეს სხვა გუნდს, რომელსაც ექნება და უშედეგო. ჩამოუყალიბდეს იდეა. და იქ უკვე განვითარდეს ამ გუნდთან ერთად. ამ ასეთი ჰაკათონებისა და ბანაკების შედეგად სხვათაშორის ძალიან ხშირია, რომ ესეთი საბოლოოდ ძალიან საინტერესო და კარგი პროდუქტი იდება ხოლმე და ძალიან მინდა რომ ყველას ქუთაისში ვთხოვო ახალგაზრდებს რომ აუცილებლად მოვიდნენ, ჩაერთონ, იმპაქტ ჰაბის გვერდზეც დევს ეს ღონისძიება და შეიძლება ნახონ და გაიზიარონ და გაუზიარონ თავიანთ მეგობრებს, ვინც ქუთაისში ცხოვრობენ. მე მგონი რომ ძალიან საინტერესო იქნება. შემდეგი ეტაპი გვაქვს ბათუმში. გადასარე ამასაც დავაანონსებთ. ქუთაისში მე ვიცი რომ ძალიან ბევრი ნიჭიერი ახალგაზრდა ესე ვთქვათ რომელი სკოლა არის რამე თქვარი? რაზმაძის სკოლა იგივე ესე ვთქვათ კომოროვის სკოლას რო ეძახით თბილისში, იქ არის ქუთაისში არის რაზმაძის სკოლა, ძალიან ბევრი ნიჭიერი ახალგაზრდა ყავს, იმიტომ რომ რამოდენიმე ჰაკათონში მათაც მიიღეს მონაწილეობა და დაჯილდოვდნენ კიდეც და ამიტომ იმედი დავიტოვოთ რომ უფრო მეტი ახალგაზრდა იქნება ამ კუთხით ჩართული. ანა, ვფიქრობ რომ ძალიან საინტერესო გამოგვივიდა ეს ჩვენი რუბრიკა, როგორ შევწყათ სოფლის მეურნეობა თანამედროვე ტექნოლოგიასთან და ასევე განათლებასთან და ერთ სივრცეში ადამიანებმა მიიღონ სრული ინფორმაცია თუ როგორ აწარმოონ ესა და ის პროდუქტი. აქვე არ გამომჩეს და დავაანონსებ რომ არ დამაცადეთ კითხვის დასწრება. ხო, ყველაფერი ხო ჩემი ჯერია ყოველთვის და მაგრამ მევე დავასრულებ. დღეს გვაქვს ძალიან საინტერესო ესე ვთქვათ პროექტის გახსნა ევროკავშირის მიერ ფინანსდება, ეს გახალთ მადაყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო შეთანხმების შესახებ საინფორმაციო კამპანია და სექტორული ასოციაციების გაძლიერება, რადგანაც ვთვლით, რომ სწორედ მათ შეუძლიათ თავიანთ წევრებს მიაწოდონ სრული ინფორმაცია, რა დადებითი და უარყოფითი გავლენა აქვს მოკლევადიან და გრძელვადიან პერსპექტივაში ღრმა და ყოვლისმომცველ თავისუფალ სავაჭრო შეთანხმებას. იქიდან გამომდინარე, რომ ევროპული ქვეყანა ვართ, ჩვენ ძალიან ბევრი რამ გვაქვს გასაკეთებელი იმისთვის, რომ
ვიგრძნოთ თავი ევროპულ ქვეყანად. მიუხედავად იმისა, რომ ნინო ზამბახიძე რუბრიკით ზუსტად ერთი კვირის შემდეგ ისევ საქმიანი დილის სტუმარი იქნება, ამ შუალედშიც არ მოგვაკლებს ამბებს დარწმუნებული ვარ, დღეს აუცილებლად ვიქნებით მასთან ერთად ღონისძიებაზე და იმ ყველა საჭირო და საინტერესო ინფორმაციას ჩვენი მაყურებლებისთვის და რა თქმა უნდა ამ სფეროში დაინტერესებულთათვის, ვისაც სოფლის მეურნეობა და შესაბამისად ევროპის ბაზრის ათვისება აინტერესებს, მივაწვით. საქმიანი დილა ხვალ ზუსტად 8 საათიდან იქნება ისევ პირდაპირ ეთერში. მადლობა დღევანდელი ეთერისათვის ნინოს და მის სტუმრებს. თქვენ წინ გელოდებათ ბიზნეს მედია საქართველოს კიდევ ერთი გადაცემა ქალების ნარატივი, რომელსაც გვანცალაღიძე სულ რამდენიმე წუთში წარმოგიდგენთ და რა თქმა უნდა ბიზნესის და ეკონომიკის მთავარი ამბები საქმის კურსში იქნება დღეს ზუსტად 15 საათზე და საღამოს გვიან უკვე შემაჯამებელ ეთერში 22 საათსა და 45 წუთზე, ასე რომ ბედნიერ და წარმატებულ დღეს გისურვებთ. ხვალ 8-ზე ხვდებით ერთმანეთს ისევ და პირველზე.